მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 17 ივნისია, ხუთშაბათი, საღამო 7-ის ნახევარი და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულონების პირდაპირ ეთერშია გადაცემა პასუხობს მოძღვარი. მე მისი წამყვანი დიაკონი გურამ გალობლიშვილი ვარ, თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2-30-15-15 და ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულონების ოფიციალურ Facebook გვერდზე გადაცემის მსვლელობის დროს მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები და ჩვენი სტუმარი გააქცევთ პასუხს, რომელიც გახლავთ დიდი ღომში მდებარე 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი. მოგესალმებით, მამა ლუკა. მოგესალმებით. მადლობა მოგზანებისთვის. დაგლოცეთ. მეთ მოგაკურთხოთ. დაიხარეთ. დაიხარეთ, მამა. პირველი კითხვა ასეთი არის, წინა კითხვებიდან დაგვიტოვა ჩვენმა მაყურებელმა, რა კატეგორია ხალხს უტარდებათ კვეთებულის ლოცვები? ეთია კითხვა. ძალიან მნიშვნელოვანი და ალბათ აქტუალური კითხვაც არის, იმიტომ რომ ხშირად გვისვამენ ჩვენ მოძღვრებსაც და შეიძლება ითქვას, რომ არასწორი წარმოდგენაა საერთოდ კვეთებულზე. იმიტომ რომ კვეთებული როგორც კითხვიდან კითხვა ისმის პირდაპირ პასუხი რომ გავცეთ, ესე იგი, უნდა წაეკითხოს ისეთი კატეგორიის ადამიანებს, რომელსაც თვითონ არ შეუძლია თავისი თავისთვის ლოცვა. ანუ არა აქ ის მდგომარეობა, რომ თვითონ ილოცოს, თვითონ იმარხულოს, თვითონ, ანუ თვითონ შეგნებულად წარმართოს თავისი სულიერი ცხოვრება. ანუ თუ ვთქვათ დიდი ჯულის კანონის ვთქვათ ტერმინოლოგიას მოვიხმართ, აქ აქვს შემაკეული მდგომარეობა, როდესაც თვითონ ეს არ შეუძლია. ნუ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ხდება დახმარება მის. მაგრამ თუ ადამიანს შეუძლია თვითონ ლოცვა, თუ ის საღგონზეა, თუ ის ხვდება ყველაფერს, შეუძლია ყველაფერი, არ უნდა იზარმაცოს და უნდა შეუდგეს სულიერ ცხოვრებას. იმიტომ რომ განსაცდელი იმიტომ მოდის, პრობლემა იმიტომ მოდის, რომ ჩვენ მან აღგვძრას იმისათვის, რომ ვეძიოთ უკეთესი მდგომარეობა. და უკეთესი მდგომარეობა, ვთქვათ, შენ თვითონ უნდა მოიპოვო. ნუ შეიძლება შევადაროთ მაგალითად ავადმყოფ ადამიანს. თუ ავადმყოფს თვითონ არ შეუძლია მოძრაობა და ვთქვათ ადგომა და ასე შემდგომ, რა თქმა უნდა, მას საკვებს აწვდიან. მაგრამ თუ ადამიანს შეუძლია ადგომა და მოძრაობა და ასე შემდგომ, მაშინ ახლა საკვები თვითონ უნდა მიიღოს და ყველაფერს თვითონ უნდა გაუფრთხილდეს იმ სასიცოცხლო პროცესებს, რომელიც მას აუცილებლად ჭირდება. ერთ რამესაც შევხებივარ, როგორც მოძღვარი შეიძლება ადამიანს, ესე იგი, რაღაცა ატკივდეს, რაღაცა პრობლემა ქონდეს და კვეთებულის სურვილი ქონდეს, რომელიც არასწორია. ილოცეთ, იეძიეთ და იპოვით, ამბობს უფალი. ამიტომ ეს მდგომარეობა ჩვენ თვითონ უნდა აღგვძრათ, სულიერი ცხოვრება ჩვენ თვითონ უნდა მოვაწესრიგოთ. და ხშირ შემთხვევაში, ვთქვათ, რაღაცა ტკივილის დროს ზოგს მცდარად აქვს წარმოდგენა, რომ ვთქვათ, კვეთებული ჩაუტარდება, ან ლახვრის ლოცვა ჩაუტარდება და ეს ტკივილი გაულის და ასე შემდგომ. მე შემიძლია ილია მართლის ერთ-ერთი ლექსიც მოვიყვანო, რომ ესე იგი, ზუსტად ციტირებას ვერ ვახდენ, მაგრამ დაახლოებით ეს აზრია, რომ მე არ რაიმე ამ ქვეყნიურის თხოვნა არ მსურსო, უფალო, არ მინდაო, მე შეურაცხო, ეს ლოცვა წმინდაო. ესე იგი, ლოცვა საერთოდ ეს არის ღმერთთან ურთიერთობა. და თუ ეს შეუძლია ადამიანს, თვითონ აუცილებლად თვითონ უნდა აღგძრას თავისი თავი და შეძლოს ურთიერთობა ღმერთთან. მაგრამ თუ რაღაცა მძიმე სულიერი მდგომარეობა აქვს და ეს არის იშვიათად, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, კვეთებული უნდა იყოს. კეთილი Facebook-ში წერს ვალერი, მიცვალებულისთვის შეკვეთილ ლოცვას რა ძალა აქვსო? ყველაზე ძლიერი ლოცვა ზოგადად არის ეს ლიტურგია. როდესაც ესე იგი ხდება ზეცისა და ქვეყნის ერთობა. როდესაც ადამიანი სასულიერო პირნი და მრევლი მსახურებენ ესე იგი ზეციურ ძალთან ერთად, ესე იგი სულიერ და ფიზიკური სამყაროს ერთობა ხდება. ამ დროს საღვთომადლი უხვად გარდამოედინება. ამ დროს რაღაცა სულიწმინდასთან ერთობა ხდება. ზოგადად ბარძიმი, ესე იგი, ნუ ყველაზე დიდი საოცრება სწორედ ამ ხდება, ლიტურგიის დროს ხდება. და აი ეს წმინდა ნაწილები, რომელიც ამ გარდაცვლთა სახელზე არის ამოღებული, ჩაეშვება ბარძიმში, ქრისტეს სისხლში, რომელიც განიწმინდება ქრისტეს სისხლით. ანუ როგორ ვთქვათ, ესე იგი, გარდაცვლილი ადამიანის ცხოვრებაში ერევა თვითონ უფალი,
უფალი რა თქმა უნდა დადებითი მხრით და რა თქმა უნდა გამწმენდელობითი მხრივ. ამიტომ ყველა ცდილობს, რომ თავი ღმერთს მიუახლოვოს. შეიძლება სახარება გავიხსენოთ, როდესაც უფალი მოგზაურობდა ქალაქებში, შედიოდა ან სოფლებში, ყველა ცდილობდა, რომ მას მიახლებოდა. იმიტომ რომ როგორც კი შეეხებოდნენ, იკურნებოდნენ, როგორც კი მის ქადაგებას ისმენდნენ, იკურნებოდნენ, როგორც კი უფალი რაღაცას, ესე იგი, სიტყვას ეტყოდა, ისინი იკურნებოდნენ. ამიტომ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ ღმერთს შევეხოთ. ამის საშუალება ეხლაც არის და ი ლიტურგია სწორედ ამის საშუალებას იძლევა, რომ შევეხოთ ჩვენ ქრისტეს სულიწმინდის მადლს, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანს ქრისტეს სისხლს და ხორცს, ანუ თვითონ ქრისტეს. და საოცრება ხდება იმით, რომ აი პავლე მოციქული როგორც ამბობს, თუ შენ შენი სისხლითა და ხორცით ეზიარები ქრისტეს სისხლს და ხორცს, შენ ქრისტეს ნათესავი ხდები სისხლითა და ხორცით. აი ესეთი საოცარი ლოგიკური ახსნა აქ პავლე მოციქულს და ჩვენც ამას ვცდილობთ. ჩვენც, ვეცი, ვისაც გვაქვს საშუალება ლიტურგიაზე მონაწილეობისა და ვისაც არა აქვს უკვე ადს გარდაცვლილნი, მათ არა აქვთ ხომ პირდაპირ ჩვენს მსგავსად მონაწილეობის უფლება, ამიტომ ისინი ჩვენ შეიძლება მოიხსენიოთ და ამ მადლს ვაზიაროთ, რომელზე უფრო დიდი მადლიც არ არსებობს. ეთერ მაყურებელი გვყავს ეთერში. გისმენთ, დასვით, კითხვა ეთერში ხართ. მოგესალმებით. ასეთი სანამშე კითხვას დავსვა, ესეთი სრულული მას თუ შეიძლება, რომ ისე ძველ დროს დაუბრუნდეს მამაკურამ თქვენი გადაცემა რის ნახვაზე, როცა ეწყებოდა. ალბათ უკეთესია. რა შეეხება კითხვას, მამაოს დავსვა ასეთ შეკითხვას. რა უყოთ განკითხვის სოდვას და ხშირ შემთხვევაში აი როცა აგრესიაც მოდის უკვე განკითხვასთან, აგრესიის შემდეგ, რაც ხდება ქვეყანაში და პირად ცხოვრებაში და ასე შემდეგ. განკითხვას და აგრესიის სოდვას რა უყოთ? აგრესიის და განკითხვის და სხვისი მხრიდან როგორც ალბათ დიახ. გადაცემის ძველ დროს რაც შეეხება ჩემო კარგო, ეს კომენდანტის საათის გამო არის გადმოწეული და შესაბამისად, როდესაც მოიხსნება კომენდანტის საათი, სავარაუდოდ დაუბრუნდება ძველ დროს. ნუ აგრესია ალბათ იგულისხმა სხვისი მხრიდან, აგრესია ან განკითხვის სხვისი მხრიდან და ასე შემდგომ. მე უცებ რაც გამახსენდა, ეს არის საერთოდ უფალი, რომელიც გვაძლევს ყველაფრის მაგალითს და ზოგადად სახარება ეს საოცარი ნიმუშია, როგორი იცხოვროს ქრისტიანმა. მოხდა ესეთი რამ, როგორც ვიცით, იოანე ნათლისმცემელს თავი მოკვეთა მეფემ საოცრად და ამან გამოიწვია ძალიან დიდი მღელვარება, იმიტომ რომ აშკარა უკანონობა მოხდა, უსამართლობა მოხდა, გაუგონარი რამ მოხდა და ასე შემდგომ. მივიდნენ უფალთან აღშფოთებულნი და თუ ალბათ უფალი მოუწოდებდა, იქ შეიძლება აჯანყება დაწყებულიყო ან გამოსვლები და ასე შემდგომ. აი უფალმა რა გააკეთა? ის წავიდა, ხმა რა მოუღია, არაფერი არ უთხრა მოსულ ადამიანებს, რომლებმაც ანახეს აშკარა უკანონობა. უფალი გატრიალდა, უხმოდ წავიდა და ლოცულობდა და სხვა მხარეში წავიდა საერთოდ. ესე იგი, მოგვიწოდა ლოცვისაკენ. ვინმე, ესე იგი, ზოგჯერ თქმას ჯობს, არა თქმასა ზოგჯერ თქმიცად დაშავდების. გააჩნია ვისგან მოდის აგრესია, გააჩნია ჩვენი მოვალეობა რა არის და გააჩნია კიდე რა ჯობია რომ გავაკეთოთ. ხანდახან თქვათ დავით აღმაშენებელი რო ავიღოთ, ხანდახან ომობდა, ხანდახან იჩოქებდა, ხანდახან თქვათ შეიძლება თქვათ უცხო რელიგიის ადამიანებთან მშვიდობიანად მისულიყო და ასე შემდგომ. გააჩნია სიტუაციას, მაგრამ აგრესია შენი მხრიდან, აგრესიაზე აგრესიით პასუხი, ეს უნდა იყოს უკიდურესი და აუცილებელი მომენტი, როდესაც სხვა გამოსავალი არ არის. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჯობია რომ ადამიანმა შეინარჩუნოს საღი აზრი და საღი აზრით, ესე იგი, აგრესია მოდის რა, განკითხვა მოდის რა, შენ ემოციაში არ უნდა ჩავარდე. ყველაზე ძლიერი მეომარი არის ის, რომელსაც აქვს შინაგანი მშვიდობა. თითქოს როგორ უნდა იყოს მშვიდად მეომარი, რომელიც სიკვდილს სიცოცხლის ზღვარზე გადის. მაგრამ აი ასეთი მდგომარეობა, უნდა შეინარჩუნოს ადამიანმა საღი აზრი, სიმშვიდე და მერე იმოქმედოს იმის მიხედვით. ზოგადად ჯობია რომ ფსიქოლოგიური მომენტია, როდესაც ადამიანი აღგზნებულია, ჯობია რომ მას პასუხი არ გასცე, დამშვიდდეს
და ჯობია მერე გასცემ მას პასუხი. მე მახსოვს ერთი ბრძენი ადამიანი ამბობს, რომ როდესაც мама ჩემი გარდაიცვალაო, ესეთი რამე მითხრაო, რომ მე შენ ვერაფერს ვერ გიტოვებო. სრულად ღარიბს გტოვებო. მაგრამ ერთ რჩევას მოგცემო, რომელიც ძალიან დიდ სიკეთეს მოგიტანსო ცხოვრებაშიო. არასდროსო ადამიანსო, ესე იგი, აგრესიული პასუხი არ გასცეო. უთხარიო, რომ მე 24 საათში გაგცემ პასუხსო. და მართლაც ეს ცოტა ვერ გაიგო, იმიტომ რომ სკოლის მოწაფე იყო. წავიდა სკოლაში და ნუ რაღაცა კონფლიქტი მოხდა და ესეთი რამე უთხრა, მე შენთან ჩხუბი მინდა, მაგრამ мама ჩემს მომაკვდავ მამას სიტყვა მივეციო, რომ 24 საათში გაგცემდი პასუხსო და ნუ არ გასცა იმ მომენტში პასუხი და მე მოვიდა რომ 24 საათში ესეც დამშვიდა და ისეც დამშვიდა და ცოტა გონება გაეხსნა, ცოტა გული გაეხსნა და ყველაფერი სხვანაირად წარიმართა. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბოროტი ძალა თვითონ ბოროტი ძალა ცდილობს რომ ადამიანთა შორის სწორედ ეს დატაკება გამოიწვიოს. ეს მღელვარება გამოიწვიოს, ეს აგრესია გამოიწვიოს და აი ქართველებს გვაქვს ესეთი გამოთქმა, რომ აი ეშმაკსო ნუ გავაცინებთო. ანუ ესე იგი ეშმაკის მოსაწონ საქმეს ნუ გავაკეთებთო. ერთმანეთს თუ ერთ წუთს მოუყვები კიდე ათონური ისტორიაა ეს. ორი ბერი ცხოვრობდა. ძმები, სულიერი ძმები. ერთად ლოცულობენ, შრომობენ, ცხოვრობენ და სულიერ ნუ აი ნუ 64-ში არიან. და მე ერთი მორჩილება ქონდა, რომ ბოსტნისთვის უნდა მოევლოთ, მონასტრის ბოსტნისთვის. და მე ერთხელ მიდი წავიდნენ აქ ბოსტანში, ნუ იქ საქმიანობენ. და ამას წინამძღვარი ხედავს ყველაფერს. მე წინამძღვარი ხედავს მონასტრიდან და მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ამ ბერებმა, ნუ რას ლაპარაკობენ არ ჩანს, მაგრამ უცებ დაყარეს ეს თოხები და დასცხეს ერთმანეთს. და მე როდესაც ვთქვათ გააშველეს ისინი და წინამძღვართან მოიყვანეს და ასე შემდგომ, წინამძღვარი ეკითხება რა მოხდა. და ესენი უხსნიან, რომ ამან ეს, იმან ეს, ნუ ყველას თავისი არგუმენტი აქვს. და წინამძღვარი ესეთ რამეს ეუბნება, ნახეთ სინამდვილეში რა მოხდაო, მე ღმერთმა მახილვიაო, იქ რა ხდებოდაო. ერთთან მოვიდაო ბოროტი სულიო და რაღაცა ჩაქჩურჩულათო ყურშიო. მეორესთან მივიდაო და იმას სხვა რაღაცა უთხრავ. მერე ურთიერთესი ძულვილით განწყობილებაო, დასცხეთ ერთმანეთსო. წარმოიდგინეთ აბსოლუტურად ემოციურ ფონზე. თორე ეს იყვნენ წლების ძმები, ეს იყვნენ ერთი ერის შვილები, ერთნაირი მსოფლმხედველობის და წარმოიდგინეთ რომ რაღაცა მოხდა ისეთი ემოცია, რომელიც ვერცერთმა ვერ შეაჩერა. ამიტომ რაღაცა თუ ვინმე ემოციაშია, თუ ვინმე აგრესიაშია, აი ჯობია რომ დავაცალოთ, რომ დამშვიდდეს და მე შეიძლება პასუხი ვთხოვოთ, ან პასუხი მოვთხოვოთ და ასე შემდეგ. კეთილი მამო, მაყურებელია ისეო, გისმენთ ეთერში ხართ, დასვითკითხვა. დიახ, დიახ. გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა მამაო, რა უნდა გითხოთ? შვილი ხავს და მარხულობ შევი შვილი. და ესეთი პრობლემა. ბალი მიირთვა და არიწოდა და თურმე მეყოფილა მატლიანი და მატლი ხო ხორც შეიცავს და ეშინია მარხვის დარღვევა თუ არ ეთვლება და ასე თქვით, ეხლა ზის და გისმენთ. არა, რა თქმა უნდა ეს არ ითვლება. ესე იგი, მარხვის არსი, მოკლედ რომ ვთქვათ, არის რომ ჩვენ მივეჩვიოთ თავშეკავებას. მაგალითად, მე რძის პროდუქტი ძალიან მიყვარს, მაგრამ როდესაც თავს ვიკავებ იმისგან, რომელიც მე ძალიან იმ რაღაცისგან, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ესაა მნიშვნელობა მარხვის. ნუ გარდა იმისა, რომ შეეული შევამსუბუქო და ასე შემდგომ. მაგრამ თავარი მიზანი ეს არის, რომ მე ვისწავლო თავშეკავება. იმიტომ რომ თუ მე საოცარი თვისება მექნება, უნარი თავშეკავებისა, მაშინ მე ეს უძლიერესი თვისება გამომადგება ნებისმიერ ცოდვასთან ბრძოლის დროს. მაგრამ თუ მე, ესე იგი, ვერ შევძელი საკუთარი თავისუფლობა და როგორც ვაჟა-ფშაველა ამბობდა, დღევანდელ კაცებსო ფაშვიო, თავზე აქვთო წამოცმული, ანუ თავს ვერ იკავებენო ჭამასმისგანო. ეს ძალიან ძიმე მდგომარეობაა, იმიტომ რომ ადამიანმა შეიძლება იგივე თავშეუკავებლობა გამოავლინოს ნებისმიერი ცოდვის შემოტევის დროს. ასე რომ ეს შვილი მისი, მე ვიტყოდი, რომ ეს არის კარგი დიდი ადამიანი, რომელიც აი ბავშვობიდან მარხულობს, თავშეკავებულად ცხოვრობს,
და ღმერთი შეეწიოს, რომ ან ესე განაგრძოს შეგნებულად და საოცარი თვისებებით შეიმოსოს, რომლითაც ის ძალიან დიდ წარმატებებსაც მიაღწევს. ასე რომ ბალში თუ რაღაცა მო, ეს არაფერი არ არის. შეიძლება ადამიანი უძლურად იყოს და მან ხორცი მიიღოს, შეიძლება ადამიანი ცუდად იყოს და რძის პროდუქტი მიეცეს მოძღვრიდან. ესეც არაფერი არ არის. თავარია ადამიანი ზოგადად შეძლოს თავშეკავება და აი მარხვიდან ჩვენ ამ თვისებით შემოსილები უნდა გამოვიდეთ. რა თქმა უნდა, კეთილი მაყურებელია. კლავ გისმეთ ეთერში ხართ და შეკითხვა. А видео კითხვის დროა ხო და შემდგომ შევოვოთ აღარებს. რატომ არის ამდენი ბოროტება და რატომ გიგზავნის ღმერთი ამდენ განსაცდელს? საერთოდ როდესაც მოდის განსაცდელი, ნიშნავს რომ ეს არის ყველაზე დიდი სიკეთე, იმიტომ რომ განსაცდელი იწვევს ადამიანის გამოფხიზლებას. ადამიანი იწევს ეს განსაცდელი იწევს ადამიანის დაფიქრებას, რომ ესე იგი თუ განსაცდელი, მაგალითად მე თუ რაღაცა განსაცდელი შემემთხვა, ნიშნავს რომ ჩემში რაღაცა არ არის წესრიგში და მე ის წესრიგში უნდა მოვიყვანო. ყველაზე დიდი ცოდნა სწორედ ეს არის, რომ მე ვიცოდე სიკეთისა და ბოროტების გარჩევა ერთმანეთისაგან. და პრინციპში განსაცდელის დროს ამას ყველაზე კარგად ვსწავლობ. მე მაგალითად რომ მქონდეს დალხინებული ცხოვრება 24 საათი და მთელი წლის მანძილზე, მე მოვეშვები, მე შევწყვიტავ, ესე იგი, ყურადღებით ცხოვრებას, მე შევწყვიტავ, ესე იგი, სურვილს იმისას, რომ რაღაცა ვისწავლო, რაღაცა უკეთესი გავხდე, იმიტომ რომ კარგად ვარ, ბედნიერად ვარ და ამიტომ ბუნებრივია შეწყდება ჩემი, ესე იგი, განვითარება. და განსაცდელი ეს არის ბედნიერება, ეს არის ძალიან დიდი სიკეთე, რომლის დროსაც ადამიანი ხვდება მისახვედრს. დღეს შეიძლება თქვა ჩემ თავზე ავიღო, მე შეიძლება მინდოდეს კარგად ყოფნა და მარტო სიკეთე მინდოდეს და მარტო ბედნიერება, მაგრამ როდესაც რაღაცა ესე იგი თუ ესე იქნება, მე მაშინ სულიერად ვერ განვითარდები, მაშინ მე რაღაცნაირად გავჩერდები და ეს იქნება ჩემი დაღუპვა. გავთქვით, ესე იგი, ჩემი სულიერი თვისებები, ფსიქოლოგიური, ფიზიკური უკვე მოდუნდება და მე გავხდები სრულიად არასულიერი ადამიანი. იმიტომ რომ პრობლემა არ მაქვს. და რაც შეეხება იმას, რომ ბოროტება არსებობს, ბოროტება კი არ არსებობს, უბრალოდ სიკეთის კეთებას უნდა მივეჩვიოთ ჩვენ. ესე იგი, მაგალითად ნაგავი კი არ არსებობს დაყრილი, იმას ვიღაცა ყრის, ვიღაცამ უნდა დაასუფთავოს, ვიღაცამ უნდა მოაწესრიგოს, ყველამ ჩვენთაგან უნდა მოაწესრიგოს. ბოროტებაც ჩვენ ცოდვით დაცემის შედეგია. და ბოროტებაც ასე მრავლდება, ის ვიღაცამ გადააგდო, ვიღაცამ არ გაუფრთხილდა, ვიღაცა ცუდად მოიქცა, ვიღაცამ თავისი მოვალეობა არ შეასრულა. და ყველაზე დიდი უბედურება სწორედ ეს არის, როდესაც ადამიანი თავის მოვალეობას არ ასრულებს. ჩვენ ყველამ რო ჩვენი მოვალეობა შევასრულოთ, ბოროტება არ იარსებებს. იმიტომ რომ თუ ჩვენ მოვალეობას ვასრულებთ, შესაბამისად სიკეთეს აღვასრულებთ, სიკეთეს. ყველა კეთილი პროფესიის ადამიანი, ყველა ადამიანი ზოგადად თავის მოვალეობას რო ასრულებს, ან ესალმება მეორე ადამიანს, თუნდაც მთელი კეთილი გულით, ბოროტება არ იარსებებს. და თუ ჩვენ დღეს გვაქვს განსაცდელები, ნიშნავს რომ ჩვენ რაღაცა გვაქვს დასალაგებელი. ეს ბოროტება თავისით არ მოვიდა, ეს ჩვენგან შემოშვებულია. ჩვენგან შემოშვებულია ამ ქვეყანაზე. მაგალითად, თუ მე მაქვს, მე ეს ჩემი ოთახია, მე ამ ოთახში ვისაც მინდა, იმას ხომ შემოუშვებ და თუ ამ ოთახში უცებადად ბოროტება შემოვიდა, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში, ეს ჩემი დანაშაულია. თუ აქ უცებ ნაგავი აღმოჩნდა, ესეც ჩემი პრობლემაა და მე ეს უნდა დავალაგო. ამიტომ ბუნებრივია ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ ბოროტება შევაჩეროთ. და პატრიარქის ერთ-ერთ ქადაგებას გავიხსენებ, სადაც ამბობს, რომ ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყანაშიო, ბოროტსულსო არც ერთი კვადრატული მეტრი არ ეკუთნისო, სიმბოლურად ამბობს. არც ერთი ადამიანი არ ეკუთნისო. ყველა უნდა იყოს კეთილის მოქმედი. და ბოროტებას თავისით ძალა არ აქვს. თავისით არ აქვს ძალა. უბრალოდ ჩვენ ვაძლევთ ბოროტებას ძალას, როდესაც სიკეთეს არ აღვასრულებთ და რაღაცა ცუდ თვისებებს ვიტოვებთ. მე ხელ შეიძლება მქონდეს კარგი თვისება, მაგრამ მაქს ამასთანავე ცუდი თვისება. აი იმ ცუდ თვისებას გასაკანი არ უნდა მიცვა, თორე უკვე ბოროტება იარსებებს. კეთილი მამაო, მარი გწერს, როგორი უნდა იყოს ქალი მგალობელის გარეგნობა?
სამოსი მაკიაჟი და ლაქი, ანუ შეიძლება თუ არა რომ ეს ასე ვთქვათ ზომიერი, კეთილი. ზოგადად უნდა ითქვას, რომ ჩვენს ერს აქვს ძალიან დახვეწილი გემოვნება. აი ზედმეტობებს ჩვენი ჩაცმულობა ვერ იტანს. გნებავთ ისტორიულად რაც არის ჩვენი სამოსი საუკუნეების მანძილზე და გნებავთ დღესაც. ქუჩაში როდესაც გაივლი, უამრავი თუ ყველა რა უამრავი გემოვნებით ჩაცმული ადამიანი შეგხვდება. აი გემოვნებით უნდა ეცვას ზედმეტობების გარეშე და ნუ ზედმეტობებს მე პირადად ალბათ ჩვენი ერიც იმ ცნობილ პერსონაჟ ფუფალას ადარებს, რომელიც ესე იგი ზედმეტობებით ცდილობს ყურადღება მიიპყროს. ამიტომ რაღაცნაირად აი ეს ზომიერებით უნდა იყოს და ეს განრჩენი მისი განსასაზღვრულია. ხო, აღჭურვილობა როგორ დავარქვა, ხო? Ну, შეიძლება ეს ალბათ მოიხმაროს ადამიანმა, ოღონდ ხა თლათ ფუფალას არ უნდა მიემსგავსოს, რომ ვინმეს დასაცინი არ გახდეს. და რა თქმა უნდა, გემოვნებით უნდა ეცვეს და ძალზედ გემოვნებითაც უნდა ეცვეს. და ეს თვითონ უნდა შეარჩიოს. და ну, აი ესეთნაირად და საერთოდ ადამიანი როდესაც ფიქრობს რაღაცას გავაკეთო, აი თქო ეს ეხლა გავაკეთო თუ არ გავაკეთო და შეიძლება ვერ ხვდები, მაგრამ მე მაგალითად ერთმა მოძღვარმა მასწავლა, რომ შენ თავს კითხვა დაუსვიო, აი ღმერთს ეხლა როგორ მოეწონებოდა მე რა გავაკეთო და თუ მე ამ კითხვას ჩემ თავს უსვამ, რა მოეწონება ღმერთს, ჩემი როგორი ქცევა, ჩემი როგორი ჩაცმულობა, პასუხს მომენტალურად ხვდები, მომენტალურად. ამიტომ აი ღმერთი შეეწიოს ამ კეთილ ადამიანს, მარიამს, ხო, მისი სახელი როგორ დავიმახსოვრე და კიდე მრავალს ჩვენთანგანს, რომ ეს ზომიერებით ვიცხოვროთ. კეთილი მამო, მაყურებელია ეთერში მოვისმინოთ კითხვა. ისმეთ? ალო, გამარჯობა. მოგესალმებით. მოკლედ ისე მჭირდება თქვენი დახმარება, როგორც მამა შეიძლება როგორც ფსიქოლოგი. ორი სამი წლის წინ, სამი წლის წინ შექმნით ოჯახი და ესე მეუღლე მორწმუნე არის განსაკუთრებული გულჩაცხრობილი. ეს ბოლო პერიოდი ვეღარა ხერხებს ტაძარშია და სავარაუდოდ ამის გამო ძალიან თავის თავში გამოიკეტა. და დამძინდა ჩემი ჩატარებელი ჯვარი თუ ჩვენი ურთიერთობა. არ ვიცი როგორ უნდა მოვიქცე. ხანდახან იმდენად ვერ ვფიქრობ მეც თუ იმდენად ფოტას ფიქრობს მიწიერ რაღაცებზე ვერ მივხვდი საერთოდ როგორ უნდა ვიპოვოთ ერთმანეთთან თანდა. ეს სიყვარული კი გვაქვს ახლა ღვთისმსახურებით ბავშვი შეგვეძინა, მაგრამ აი თვითონ გამხნევება მჭირდება, გაძლიერება, რომ რაღაცნაირად შევძლო, თუნდაც მას დაუჭირო მხარი, ან მე ვიპოვო საკუთარ თავში იმდენი ძალა, რომ ის გავაძლიერო. სულ თავის თავში არის გულჩაცხრობილი, სულ რაღაცა ღელა. ძალიან წინმა დამესაც კითხვად მიიჩნევს. მე მეუბნები ხოთ, რომ იქნებ ჯობდა ეს ტაძარს მიუძღვნა შენი თავი, იმიტომ რომ ნუსხახუცური ისწავლა და ლოცულობ თავისი შეხედულებები აქვს ტაძრისა და ეკლესიისადმი და მოკლედ არ ვიცი როგორ მოიქცე. იქნებ მიქცია სიყვარული ჩეკნილი ოჯახი, ჯვარდა წერილი, როგორ უნდა მოიქცეს აი ამ მძიმე კრიზისულ მომენტებში, როცა ის თვითონ გაეთიშა ყველაფერს დედამისეულს. სადღაც არის სიღრმეში და არ ვიცი რა მოუფიქრა მოკლედ. დიდი მადლობა კითხვისთვის. ერთმა გაგაზიაროთ. ნუ ესეთი სიტუაციები ხშირად არის. ამ ქვეყანაზე ყოველთვის აღფრთოვანებული ვერ იქნები. გაქვს როგორც ასე ვთქვათ აღფრთოვანების დღეები, ასევე ძიმე დღეებიც. გაქვს დღეები, როდესაც შენი კარგი თვისებები ადვილად ავლენ, არის სიტუაციები, როდესაც შენი ცუდი თვისებები გიტევს, მაგრამ ეს ცხოვრება ორივე შემთხვევა განვითარებს. თუ შენ კარგ თვისებებს ავლენ, ამ დროს ვითარდები. თუ ცუდი თვისებები ვლინდება შენში არსებული, ამ დროსაც ვითარდები, იმიტომ რომ შენ რეალურად ხედავ შენ თავს და ეს ცუდი არ არის, რახან არის, არა უშავს. ამ ესე იგი ორუცნობიან თუ ერთუცნობიან თუ ათუცნობიან განტოლებას ჩვენ ესე იგი ამოხსნა უნდა მოუძებნოთ. პირველი რაც შეიძლება ჩემ თავს ურჩიო ან სხვასაც ურჩიო, რასაც ჩემ თავს ურჩევ, არავითარ შემთხვევაში ღმერთს ხელი არ უნდა გაუშვა. აი აღდგომის ხატი ჩემთვის არის ეს საოცარი ხატი, როდესაც ყველა ტაძარშია ის გამოგზანებული, როდესაც ესე იგი ადამი არის ჯოჯოხეთში და უფალი ჩავიდა ჯოჯოხეთში და ადამი ამოყავს ჯოჯოხეთიდან. ამ შემთხვევაში ხაზე გამოსახულია, რომ ღმერთს ხელი უჭირავს ადამისთვის
და ამოყავს ჯოჯოხეთიდან. ღმერთი ადამი სიმბოლურად ჩვენ კაცობრიობას განგვასახიერებს და ჩვენც ნებისმიერი პრობლემებიდან, მე რო ცუდი თვისებები მაქვს, მან შეიძლება გამოიწვიოს ჩემი, ასე ვთქვათ, ჯოჯოხეთში ჩავარდნა, ძალიან მძიმე მდგომარეობა ჩემი. პირველი რაც არ უნდა გავა, ღმერთს ხელი არ უნდა გავუშვა და ეს მე პიროვნულად უნდა გავაკეთო. ესე იგი, მე უნდა განვავითარო ჩემი თავი ფიზიკურათაც და სულიერათაც, ორივე მიმართულებით. და რაც შეეხება მეუღლეს, მეუღლე რა თქმა უნდა მეუღლეა, და ეს ქართული სიტყვა საოცარია, ერთ უღელში არიან. და ხანდახან შენ დაგიმძიმებდება მდგომარეობა, ხანდახან მას, ხანდახან შვილს, ოჯახის წევრს, მაგრამ ეს ძლიერი მეუღლეები ამ ერთ უღელს ატარებენ. უნდა შევეციოთ მას ლოცვით, მხიარული დამოკიდებულებით, ვეცადოთ, რომ გადავატანიოთ ეს მძიმე დღეები. ის აუცილებლად გადაიტანს. ჩვენი ცხოვრება ესე არ არის, შედგება როგორც კარგი, ისე მძიმე, ისე რთული დღეებისაგან. და ღირსეულმა ადამიანმა ეს ყველაფერი უნდა შეძლოს და გადაიტანოს. და ამიტომ უბრალოდ ოჯახური ცხოვრებაც ეს არის, იმიტომ რომ სხვა ადამიანისას შეიძლება მხოლოდ კარგს ხედავ და ასე ვთქვათ, კადრს მიღრმა რა არის მის პირა ცხოვრებაში რა არის ვეღარ ხედავ, მაგრამ აი როცა ცოლქმრობაა, როდესაც ოჯახია, შენ მეუღლეს ხედავ როგორც, ესე იგი, იმას, რასაც სხვაც ხედავს და იმას, რასაც სხვა ვერაზორს ვერ დაინახავს. ამიტომ შენ ცოტა მეტი იცი მის შესახებ, ამიტომ უფრო მეტად უნდა დაეხმარო მას, უფრო მეტად, ну, უბრალოდ ნუგეში ცემა ჭირდება და მე ალბათ თვითონ გამოვა მდგომარეობიდან და ღმერთი შეეწიოთ მათ. მაგრამ ღმერთს ხელი არავინ არ უნდა გაუშვას, თორემ ეს ძართულია. იმიტომ რომ მე აღმოჩნდება ხშირ შემთხვევაში, რა ხდება, იცით, თითქოს ცოდვა ჩაკეტილ წრეში მოაქცევს ადამიანს, სადაც გამოსავალი თითქოს არსაიდან არ არის. აი ილოცე, შეწირეთ მსხვერპლი ღმერთს და ის დაგანახებთ გამოსავალს. ეს ფსალმუნის 51 ფსალმუნია მგონი და ეს საოცარი სიტყვაა, რომ მსხვერპლი უნდა შეწირო ღმერთს, რომელიც მერე შენ დაგანახებს გამოსავალ სიტუაციიდან და გამოგიყვანს ამ მდგომარეობიდან. ამიტომ უღმერთოთ ჩვენ ამ ქვეყანაზე შანსი არ აქვს. ერთი მამაო, თათო წერს, რა განსხვავებაა სამოთხესა და სასუფეველს შორის? ეს ერთი და იგივეა, ერთი და იგივეა. ოღონდ სასუფეველი ღვთისა, ეს არის ადგილი, სადაც უფალი სუფებს. ამ ხრივ სასუფეველი შეიძლება იყოს ყველგან და რა თქმა უნდა ყველგან უნდა იყოს და რა თქმა უნდა ჩვენში უნდა იყოს. სასუფეველი ღვთისა შორის თქვენს არს, აი ასე ამბობს უფალი, და ჩვენშია ეს სასუფ, ჩვენ უნდა მოვიძიოთ ეს მდგომარეობა. ესე იგი, ღმერთი ჩვენში არის, ამის გასაქანი ღმერთს უნდა მივცეთ. და სამოთხე უბრალოდ წმინდა წერილში ნათქვამია როგორც კონკრეტული ადგილი, სადაც ღმერთმა შექმნა, სადაც ღმერთმა ადამი და ევა დაბადა და სადაც, ესე იგი, ადამს და ევას ღმერთთან ჰქონდათ ურთიერთობა. ესე იგი, სამოთხე მარტო ის კი არისო, რომ ფიზიკური, ვთქვათ, ედემის ბაღი და ასე. და ახლა ჩვენ რო ბუნებას შევხედოთ, საქართველოს ბუნებას, მართლა სამოთხეა. და ესე იგი, სამოთხე მარტო კონკრეტული ადგილი კი არ არის, რომელიც არის ძალიან ლამაზი. არამედ ეს არის ადგილი, სადაც ადამიანი და ღმერთი ერთმანეთს ხვდებოდნენ. რაღაც რაღაცა სრულყოფილი მდგომარეობა, თუ რამ შეიძლება წარმოვიდგინოთ. მაგრამ სასუფეველი ღვთისა, ჩემი აზრით, ეს შეიძლება შენ მაგალითად სულაც არ იყო ესე იგი ლამაზ ბუნებაში, მაგრამ ღმერთი შენთან იქნება. აი ახლა ამას წინათ ნახე სიუჟეტი დედოფლის წყაროში, როგორ კლდეებში აღმოაჩინეს, ესე იგი, ძველი ტაძარი, სადაც ვიღაცა მოღვაწეობდა, ძალიან უპირობობაში, ძალიან მძიმე ესე იგი ფიზიკურ გარემოში. მაგრამ აი ღმერთი, ანუ სასუფეველი ღვთისა, ყველგან არის. იმიტომ რომ პავლე მოციქული ამბობს, რომ თქვენ უნდა იცოდეთო, რომ სცანითო, რომ თქვენ თვითონ ხართ ტაძარი ღვთისაო და აი ჩვენ თვითონ ჩვენში უნდა სუფევდეს უფალი. აი ეს არის სასუფეველი. თუ მე ღმერთთან ერთად ვცხოვრობ, როგორც უფალი ამბობს, სასუფეველი ღვთისა თქვენშია, თქვენთან ერთად არის. სამოთხე კი ეს, როგორც თქვით, კარგო მდგომარეობასაც გულისხმობს. კი ბატონო, ირმაკ წერს, მაინტერესებს, არის თუ არა სავალდებულო იმ ოთახში, სადაც მიცვალებულია დასვენებული ავეჯის და სარკეების
და სერვანტის დამალვა და სარკეზე რამის აფარება უნდა რაც ეს ო არ არის ეს საჭირო არ არის. Ну ახლა мамаჩემი რო გარდაიცვალა მე სასულიერო პირი ვიყავი, დედა რო გარდამეცვალა, ბავშვი ვიყავი, აფერი არ ვიცოდი და ეს წესები დამხვდა. რო იქ თეთრი ნაჭერის აფარება ის და ну არაფერი, ეს უბრალოდ პრაქტიკული იმიდან გამომდინარე, რომ თქვათ, ესე იგი ოთახი გამოთავისუფლდეს და რაც შეეხება რაღაცის აფარებას, არანაირი ამას რიტუალური მნიშვნელობა არ აქვს. ეს უბრალოდ იმიტომ არის რაღაც ტრადიციად ქცეული ცრურწმენა არის. რაღაცა ცრურწმენასავითაც არის, მაგრამ თან როგორ არის, იცით, მაგალითად ადამიანს ოთახი ისე აქვს მოწყობილი, როგორც მას ეს სიამოვნება, როგორც მას გაუხარდება. თქვა შეიძლება ეს ნახატი იყოს, ეს შეიძლება რაღაცა სერვიზი იყოს, რომელიც ძალიან უყვარს და გამოდის. აი, ამას ყველაფერს შეიძლება დაფაროს, იმიტომ რომ გლოვაში ხელი არ შეეშალოს, იმიტომ რომ ეს ნახატი თუ მაქვს მე სახში, იმიტომ მაქვს რომ მიხაროდეს, იმიტომ რომ სიხარული მომანიჭოს და როცა ვგლოვობ შეიძლება უბრალოდ ლოგიკას ვეძებ, რატო აკეთებენ ამას, თორემ მე мама რო გარდამეცვალა, არაფერი არ ჩამომიფარებია და არაფერი. უბრალოდ ზედმეტი ავეჯი გავიტანე, რომ იქ ხელი არ შეეშალა ხალხისთვის, რომელიც მოდიოდა პანაშვიდს. ამიტომ არანაირი წესი არ არსებობს ეკლესიურად და ბარმშევეხები რა წესი არსებობს. აუცილებლად ესე იგი თავით უნდა იყოს დასავლეთისაკენ, ფეხით აღმოსავლეთისაკენ და ესე იგი გარდაცვლილის თავთან, როდესაც დადგება ქრისტიანი, ან სასულიერო პირი, რომელიც ლოცულობს, პირით უნდა იდგეს აღმოსავლეთისკენ. მე როდესაც ვდგევარ და ლოცულობ, გარდაცვლილისთვის ვდგევარ პირით აღმოსავლეთისკენ. უნდა იყოს პატარა ხატების კუთხე მოწყობილი გარდაცვლილი ქრისტიანის თავთან, რომელიც გულისხმობს ხატს, კანდელს, წმინდა წერილს, ახალ აღთქმას, ფსალმუნებს, იმისათვის რომ ვილოცო და ესე იგი ხორბალს, რომელსაც ძალიან დიდი სიმბოლური მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ ის ხმელი, მკვდარი, ასე ვთქვათ, ხორბალი შეიცავს ენერგიას ახალი სიცოცხლის დაწყებისას და ამიტომ არის ის ხორბალი. შეიძლება ამ ხორბალში მე ხშირად მინახია, რომ სანთელი ჩაანთონ და ასე შემდგომ არასწორად გამოიყენონ. ესე იგი ხორბალი აქ სანთლის დასანთებად არ არის, ხორბალი სიმბოლური მნიშვნელობითაა. იმ ხორბალს, მკვდარ ხორბალს, ასე ვთქვათ, თუ ჩვენ მიწაში ჩავდებთ, ან სინესტეში კი არ დალუკება, არამედ აფეთქდება და ახალ ცხოვრებას დაიწყებს და თუ ამ ხორბალს აქვს ეს თვისება, მითუმეტეს გარდაცვლილი ქრისტიანი ეს არ არის, რასაც ხედავთ ბოლო მდგომარეობა და ეს უბრალოდ ამის გასახსენებლად არის, რომ იქ ხორბალი არის მარადიული სიცოცხლის სიმბოლოდ და ეს პატარა ხატების კუთხე, სალოცავი კუთხე უნდა მოეწყოს ქრისტიანის თავთან, სადაც ძველად შეუჩერებლად ლოცულობდნენ. Ну, ჩვენ ახლა შეიძლება 3 დღე, 5 დღე, 7 დღე, ესე იგი არ დააკრძალონ მიცვალებული, მაგრამ ძველად, როდესაც 1-2 დღეში კრძალავდნენ, შეუჩერებლად ლოცულობდნენ სწორედ იმ თავთან. Да, ესე იგი, სხვას არაფერს მნიშვნელობა არ აქვს ისეთი. თავარია, რომ აი ეს მოვაწყოთ, რათა იქ ილოცონ და მე სასულიერო პირი, როდესაც მივა, სწორედ იქ ლოცულობს და მე წესის აღების დროს სწორედ იქ დგება. ასე რომ ეს არის ერთი, რაც უნდა გაკეთდეს, ხოლო დანარჩენი, ნუ როგორც თვითონ სიამოვნებად. კეთი, მამა, ახლა ვიდეო კითხვა მოვისმინოთ ისევ. რა არის ქართულ ეკლესიაში გამოსასწორებელი ან შესაძლებელი? ბაცხოთ ხო? კი. ხო. რა თქმა უნდა, შესაძლებელი ბევრია, მაგალითად ჩემი თავი რო ავიღოთ, მე საჭიროებს სრულყოფილებას. მე მაქვს როგორც კარგი თვისებები, ისე ცუდი თვისებები. მე საჭიროებს ცუდი თვისებების მოშორებას, რომელიც უფრო მეტ გასახანს მიწევს სიკეთისათვის. რაც შეეხება მთლიანად ეკლესიას, ეს არის ორგანიზაცია, რომელიც გარკვეულ კანონებზე დგას, ისე როგორც სახელმწიფო დგას კანონებზე. არის დიდი ჯულის კანონი და სწორედ დიდი ჯულის კანონის მიხედვით უნდა მოხდეს აი დალაგება ყველაფრისა, თუ რაღაცა ესე იგი გასარკვევია და ასე შემდგომ. და ზოგადად მაცხოვრის მოწოდება იყავით სრულყოფილი, ვითარცა მამა თქვენი ზეცათა სრულია,
აი ეს არის მთავარი ქრისტიანთათვის. ეს არის მთავარი ეკლესიას, როცა ვამბობთ, ეკლესია არ არის მარტო სასულიერო დასი, არამედ ეს ყველა მონათლულ ადამიანთა ერთობას ნიშნავს. ანუ ღმერთისკენ მიმავალ ადამიანთა ერთობას ქვია ეკლესიას, ბერძნული სიტყვა და სწორედ ამას ნიშნავს. ჩვენ ყველას გვაქვს პრობლემა, ჩვენ ყველას გვაქვს პრობლემა და რა თქმა უნდა სწორედ აი სრულყოფილებაში რაც გვიშლის ხელს ის არის გამოსასწორებელი. Ну ეხლა ეს ისეთი ძალიან დიდი კითხვა, ამაზე ვერც გასცემ პასუხს და თუ გაცემ პასუხს შეიძლება ამას საათები დაჭირდეს. კეთილ მამო. ესეთი კითხვა აქვს ვალერის, რა საჭიროა წმინდანის ხატებზე ლოცვა, თუ მაინც ყველაფერი უფლისკენ მიდის? ავდგები და პირდაპირ უფალთან ვილოცებ. რატომ უნდა ვილოცო წმინდანებზე და წმინდანის ხატებზე? კი, შენ უფალთან უნდა ილოცო. შენ ღმერთის სახელით ინათლები, მირონი მაქვს ნაცხები, წარმოიდგინეთ მეც, თქვენც და ყველა მონათლულს. ნათელი გვაქვს მიღებული, სული წმინდა გადმოსული ჩვენზე. ეს არის ღმერთთან პირდაპირი ურთიერთობა და ლოცვის ყველაზე დიდი მდგომარეობა სწორედ ეს არის, როდესაც ჩვენ ესე იგი ვიწყებთ ლოცვას, ანუ ურთიერთობას ღმერთთან და შევდივართ მასთან ურთიერთობაში და ხვდებით ღმერთშემოსილი და ეს უმთავრესი მდგომარეობაა. მაგრამ რაც შეეხება წმინდანის წინაშე ლოცვას, ის მეოხია ჩვენი. ესე იგი მეოხი, ანუ დამხმარე, ანუ შემწე, ანუ გვერდზე მდგომი. ესე იგი მაგალითად როგორც შეიძლება შენ რაღაცა გაგიჭირდეს და მეგობარს თხოვო დახმარება და ის დაგეხმაროს და რაღაცა საერთო საქმე ერთად გააკეთოთ. აი მაგალითად მე პირადად როდესაც ეკლესიური არც ვიყავი და არც მონათლული არ ვიყავი, პრობლემა იყო ჩემ ცხოვრებაში, რაღაცა ბიძა ჩემს ჰქონდა ჯანმრთელობის მხრივ და პირველად მივედი ტაძარში მაშინ და როდესაც ვილოცე, ესე იგი როგორ გითხრათ, იცი, მეორე დღეს გავიგე, რომ ზუსტად იმ წამსვე დაახლოებით 2.5 იყო ეს, როდესაც მე ვილოცულობდი, ზუსტად იმ დროს გამოკეთდა და ეს ჩემმა გულმა იგრძნო, რომ რაღაცა საოცრება მოხდა ჩემი გულისთვის. თან მოუნათლავი ვარ, თან არაფრის მწოდნე, საერთოდ არაფრის მწოდნე ვარ, ჯვარი როგორ უნდა გამოვისახო, ის არ ვიცი. და აი ეს და მერე, ესე იგი, მერე წლების მერე, ერთი წლის მერე თუ ორი წლის მერე მივედი გაშვეთში და ზუსტად იმ ესე იგი ორიენტაციით სად გავიხსენე, სად მივედი, მივედი იმ ხატთან და ნუ აღმოჩნდა, რომ ეს იყო წმინდა ნიკოლოზის ხატი. და მე მეგონა, რომ ღმერთთან მივედი. და ნუ ჩემთვის ახლა ეკლესიაში რო შევედი პირველად, ყველა ხატი ღმერთი მეგონა და ნუ მივედი პირველ შემხვედრ ხატთან, ასე ვთქვათ. და აღმოჩნდა, რომ ეს იყო წმინდა ნიკოლოზის სრაფლ შემწე, რომელიც ნუ საოცარი, ეს ადამიანმა თვითონ უნდა გამოცადოს, როგორ შეგეწევა სწორედ მეგობარი ღვთისა. ესე იგი მაგალითად წმინდა ნიკოლოზი რო ავიღოთ, ის ესე იგი შემწია ჩემი, მაგრამ მეგობარია ღვთისა. და წარმოიდგინე, თავის მეგობრის წინაშე შუა მდგომლობს მე. ეს ძალიან ცოცხალი ურთიერთობაა და რა თქმა უნდა ადამიანმა უნდა გამოცადოს. მაგრამ ლოცვის ყველაზე დიდი სახე, მაგალითად აი ფსალმუნს კითხულო, ეს არის ღმერთის წინაშე ლოცულობ პირდაპირ ერთ-ერთზე. ესეც უნდა გქონდეს და ისიც უნდა გქონდეს. ერთი მომო. ისე მაყურებელია ეთერში, მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში? მოგესალმებით. გამავშიდობის. კითხვა მაქვს ასეთი. ებრაელებმა, როგორც ღვთის რჩეულმა ერმა, რომელთა წიაღშიც იშვა იესო ქრისტე, რატომ არ მიიღეს, არ აირჩიეს, ან არ გაითავისეს ქრისტიანობა? როგორც ვიცით, იუდეველები არიან. მადლობთ. ებრაელების ერზია საუბარი და ღვთისმშობელი, ყველა მოციქული, ყველა მოწაფე, ის ასოცი ქრისტიანი, რომელიც აი სულიწმინდის დღესასწაული ახლოვდება, ხომ? ყველა ებრაელი იყო. ესე იგი, ქრისტე რო არ მიიღეს, ეს არ არის ებრაული მოვლენა. ეს არის იუდეური მოვლენა. ანუ იუდეველობა, რელიგიური მიმდევრობა ვერ გადავიდა ქრისტიანობაში. და ქრისტესი არ ისმინეს მრავალმა ისმინა. ხო ფაქტია, რომ დღეს იუდეველობაზე უფრო დიდი რელიგიაა, ასე ვთქვათ, ქრისტიანობა და ამას მრავალი ისმენს და მათ შორის ებრაელი.
და მაგრამ იუდეველები მარტო ებრაელებიც არ იყვნენ, სხვა ერის შვილებიც იყვნენ, მაგრამ რატომ არ მიიღეს ღმერთი, ნუ ეს ისეთი თემაა, რომელზეც მაგალითად მათემოციკული ამბობს, რომ ადამიანებმა ცოდვა უფრო მეტად შეიყვარეს ვიდრე ღმერთი და მე ამის გამო მოხდა ის რაც მოხდა. იმიტომ რომ როდესაც მაგალითად მე მივდივარ ღმერთისკენ, აი ხდები ეკლესიური ჩვენს ეპოქაში რომ გადმოვიტანოთ ყველაფერი. მე მივედი ეკლესიაში, დავიწყე ვიმარხულე, ვილოცე და ვინ ვარ ახლა მე, მაქს რაღაცა კარგი თვისებები, რაღაცა ცუდი თვისებები და რაღაცა მომენტში მე ვგებულობ, რომ მე ეს ცუდი თვისებები უნდა უარყო, თუ მიყვარს ღმერთი. და მე აი ან უარყოფ ჩემ ცუდ თვისებებს და ან არ უარყოფ. და ზოგი ადამიანი ღმერთს უარყოფს და ზოგი ადამიანი ცუდ თვისებებს უარყოფს. და აქედან გამომდინარეა მე როგორ წარიმართება ჩემი ცხოვრება მაგალითად. დავრჩები ღმერთთან თუ დავრჩები ვთქვათ ცუდ თვისებებთან ერთად. და აი ქრისტეს ჯვარცმის წინა პერიოდს და ბჭობას თუ განვიხსენებთ მღვდელმთავრებისას, ისინი ამბობდნენ ესეთ რამეს, რომ ჯობიაო ერთი კაცი მოკვდესო მრავალთათვისო, ვიდრე ჩვენ ყველანი, ჩვენ ყველამო დავკარგოთო პატივიო ამ ადამიანის გულისთვისო. იმიტომ რომ მოვლენო რომაელებიო, შეხედავენო ამ კაცის პოპულარობასო, მას მისცემენო ძალაუფლებას და ჩვენ გადაგვაყენებენ, ამიტომ ჯობია მოკლათო. აი წარმოიდგინეთ, აი ასეთი პრაქტიკული, პრაგმატული საკითხის გამო კონკრეტულმა იმ ადამიანებმა გაწირეს ღმერთი. მაგრამ ხდება ისეთი რამეც, რომ 20 საუკუნის მერე მე შეიძლება, როდესაც მივხვდები, რომ მე რაღაცა ცოდვა უნდა უარყო ჩემ თავში, თუ ღმერთი მიყვარს, აი მაშინ წდება მე რას ვიზამ, როგორ მოვიქცევი. ეთილ მამო, გოგიტაკ წერს, მისნობამ კითხაობა, რას ამბობს ამ ყველაფერზე ქრისტიანობაო? Ну, это именно царилшиც არის ესე, რომ ეს არის ბოროტიძალის მოქმედება. დიახ. ბოროტიძალას ყავს თავისი რჩეულები, ასე ვთქვათ, გამბრძნობილნი. დიახ. ბრჭყალებში და მათი საშუალებით აცხადებს თავის ნებას, თავის აზრს, თავის სიბრძნეს, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება სიბრძნე უწოდოთ. და ასეთნაირად ხდება. ა და ეს სიკეთე და ბოროტება, ეს უკვე ადამიანმა უნდა გაარჩიოს. იბოთ. ზვიადი გწეს, მინდა ვეზიარო, მაგრამ ვიცი მომავალში მაინც შევწოდავ, ასეთ მდგომარეობაში მყოფს, შემიძლია ზიარებაო? მე არ ურჩევდი, იმიტომ რომ სან აი ზუსტად მაგაზე ვისაუბრეთ, რომ რატო უარყვეს ღმერთი, რატო აცვეს ჯვარს უფალი, განა იმიტომ რომ არიცოდნენ, რომ ეს იყო ძეხვთისა, ეს იყო მესია, ეს იცოდნენ, ყველაფერი იცოდნენ, აი ყველაფერი იცოდნენ ზუსტად. და თან დანიელის წინასწარმეტყველება იყო, აი წუთობრივად მოგვები ჩამოვიდნენ სპარსეთიდან, რომ სადიშვაო მე უფე ურიათაო, რომ მოვიდეთ და თაყვანებსეთო ჩვენო. და წარმოიდგინეთ, სხვა ერმა გაიგო დანიელის წინასწარმეტყველება, ზუსტად იყო დაწერილი ბიბლიაშიც არის, რომ აი იერუსალიმის ტაძრის აღდგენის ბრძანება რო გამოვაო, რომელსაც ბაბილონის მეფე გამოსცემსო, 483 წელიწადი გავა და დაიბადება მესია, რომელსაც მოკლავენ. თუმცა ბრალი არ ექნებაო. წარმოიდგინეთ, ისეთი წინასწარმეტყველება, ნუ აი შეიძლება აგაკანკალოს, ზუსტია. მაგრამ აი წარმოიდგინეთ, მოვიდა მესია და ის მაინც მოკლეს. და აი შენ, როდესაც ხედავ, რომ შენსა და ღმერთ შორის ურთიერთობას უშლის ხელს რაღაცა შენი ცუდი თვისება, თუ შენთვის ღმერთი ძვირფასია, უნდა დათმო. აი როგორ ამბობს უფალი, რომ თუ შენი თვალი გაცდუნებსო, ამოიღეო და გადააგდეო. თუ შენი მარჯვენა ხელი მოიკვეთეო და გადააგდეო. ჯობიაო, რომ ცალი ხელით შეხვიდეო სასუფეველშიო, ვიდრე ორივე ხელით ჯოჯოხეთში ჩავარდეო. ანუ ამას რატო ამბობს უფალი? ესე იგი, მე რაღაცა ცოდვა რომ მიყვარს და ვიღაცა მეუბნება, რომ ამ ცოდვას იცი თავი უნდა დაანებო, მე შეიძლება თქვა, რომ მე დავზარალდები ძალიან ამ ცოდვას, რომ თავი დავანებო და რატო უნდა დავზარალდე? მე არ შემიძლია ეს, რომ დავზარალდე. Ну, машин უკვე ჯოჯოხეთი არის ეს. და გზა ჯოჯოხეთისაკენ და თუ ღმერთისკენ აპირებ სვლას, აუცილებლად უნდა მოიშორო შენი ცუდი თვისებები, თორე ის ცუდი თვისებები
შეიძლება ამ ქვეყანაზე ინუგეშო ცოტა ხანი, ერთი წელი, ორი წელი, თუნდაც 100 წელი, მაგრამ მერე ეს კარგს არაფერს არ დაგაყრის. ამიტომ არჩევანი უნდა გააკეთო. დღესვე ეხლა იცი ზუსტად რა უნდა გააკეთო. იცი ზუსტად რა არ უნდა გააკეთო. Да ეს უნდა იმოქმედო, უნდა იმოქმედო. კეთილი მაყურებელი. Да ზიარება, მარტო ზიარება ეს არ არის სიკეთე. იმიტომ რომ იუდაც ეზიარა, მაგრამ იონე მახარებელი როგორ წერს? შევიდა ზიარების შემდგომ ეზიარა იუდა და ნახეთ რა წერს. შევიდა გულსა შინა იუდასა ეშმაკი, წავიდა და გასცა მაცხოვარი. და წარმოიდგინეთ, მე შეიძლება ფიზიკურად ვეზიარო, ანუ ბაგეებით და ჩემი გული დარჩეს დაუცველი ეშმაკისაგან. მე ჩემმა ძლიერმა გადაწყვეტილებებმა უნდა ჩაკეტოს ჩემი გული. აი როგორც ჩემი ჩვენ გვაქვს სახლში რკინის კარებები ხო უმეტეს შემთხვევაში, რომ ჩვენ ის ვისაც გვინდა უნდა გავუღოთ, ვისაც უნდა გვინდა არ გვინდა უნდა დაუკეტოთ. ვისი შემოსვლაც არ გვინდა. აი ჩვენ ეს გადაწყვეტილებები უნდა მივიღოთ. და მე ნახავთ რა არის ზიარება. კი ბატონო, მაყურებელია ესე. გისმეთ ეთერში ხართ. დიახ, ძანეთ, კითხო. ეს მაინტერესებს მიცვალებულისათვის 40 წლის განმავლობაში მე-17 კანონის წაკითხვის მნიშვნელობა. მადლობა. ხო, მე-17 კანონი, ზოგადად მე-17 კანონს სასულიერო პირი კითხულობს წესის აგების დროს. გამოკრებილ სამ კანონებიდან ან შეიძლება მთლიანი კანონი წაიკითხოს, გააჩნია სიტუაციას როგორ არის მზად ჭირის უფალი ლოცვისათვის. უმეტეს შემთხვევაში ეს არის გამოკრებილი, მაგრამ ეს არის მე-17 კანონი. და მე-17 კანონი არის აი უძლიერესი ლოცვა, უბრალოდ უძლიერესი ლოცვა. მის სიტყვებს, ნუ ამას მე ვერ ავხსნი. იქ ეთი ათეულობით, ასეულობით ის არის მუხლი, რომელიც არის ნუ ისეთი სიბრძნის, სიკეთის მომცემი, რომელიც შენ გალოცებს, შენ აღგაფრთოვანებს, შენს გულს აღგაფრთოვანებს. და ეს არის ძალიან ძლიერი ლოცვა და უბრალოდ ესე იგი სასულიერო პირი ლოცულობს. და იქ ბევრი რამეა, რომ კურთხეულ ხარ, შენ უფალო გასწავენ ჩვენ მრავალი სიკეთეა იმ ფსალმუში და სასულიერო პირი ლოცულობს წესსაგების დროს და ნუ მე მეხვდა, რომ ალბათ ჭერის უფალმაც გადაიღო ეს მე-17 კანონი და ნუ ტრადიციად შეიქმნა. მაგრამ მანამდელი ტრადიცია არის ის, რომ შენ თუ გული შექტკივა ადამიანისთვის, ვისი ჭერის უფალიც ხარ, ჯობია რომ ილოცო ფსალმუნებით. დაიწყე პირველი კანონიდან და იკითხე ყოველ დღე მომდევნო კანონი. გამოვა რომ 40-მდე შენ 20 ესე იგი ორჯერ წაიკითხავ 20 კანონს. ესე იგი პირველი 20 კანონი და მისი მორჩენის შემდგომ მეორეჯერ წაიკითხავ კიდე 20 კანონს. ამიტომ ჯობია რომ ესე იგი აი ესე თანმიმდევრობით იკითხოს ადამიანი. კეთილი, მაიკოპზე სად არის ბოროტის სული? ბოროტის სული დაცემული ადამიანია? ესეთი კითხვა. არა, ბოროტის სული დაცემული ადამიანი არ არის. ესე იგი ღვთისმეტყველებრივი ცოდნა როგორიც არის დაგროვებული კაცობრიობაში, ბიბლიური ცოდნა, წმინდა მამათაგან გადმოცემული ცოდნა, იოანე დამასკელისგან გადმოცემული ცოდნა არის ის, რომ ესე იგი ეს იყო ნათლის ანგელოზი, რომელიც ცოდვით დაეცა. და რა თქმა უნდა, მათი რაოდენობა ძალიან დიდია. მაგრამ რაც შეეხება ადამიანს, აი ადამიანებიც ესეა, ზოგი სიკეთეში გადაწყვეტა ცხოვრებას, ზოგი ცოდვით დაეცემა, არჩევანს თვითონ აკეთებს ადამიანი. და ეხლა კაცობრიობა ეხლა ხო ვარსებობთ ჩვენ, სწორედ ეს პერიოდია, როდესაც ჩვენ ადამიანები ვაკეთებთ ჩვენს არჩევანებს. ზოგი ღმერთის სასარგებლოდ გადაწყვეტავს ცხოვრებას, ღვთისსადიდებლად და სიკეთეში ცხოვრებას, ზოგი ცოდვაში დაცემულ ცხოვრებას გადაწყვეტავს. ეს მისი გადასაწყვეტია ერთიცა და მეორეც. მაგრამ იგივე მოხდა ანგელოსთა სამყაროშიც. ოღონდ აი ფიზიკური სამყაროს შექმნამდე, როდესაც გამოიცადნენ ისინიც და მესამედი ცოდვით დაეცა. ესე იგი მთელი ანგელოსთა რიცხვის მესამედი ცოდვით არის დაცემული და ისინი იწოდებიან ბოროტსულებად. და მათი სამყოფელი ადგილი, როგორც ბიბლია მოწმობს, ისინი გარდამოიყარნენ ზეცისგან და არიან ფიზიკურ სამყაროში. და ფიზიკურ სამყაროთ მოიაზრება მთელი კოსმოსი, რასაც ჩვენ ვხედავთ, აი ფიზიკური, მატერიალური სამყარო. ხო, ეს მოკლედ ასე შეიძლება. კეთილი. ესეთი კითხვა არის,
კეთევანი გწერს, რა გავაკეთო, როცა თავს ვერაფერს ვუხერხებ, რომ აღსარებაზე მივიდე. ყავდა მოძღვარი, ადრე დაოჯახების შემდეგ მხოლოდ ერთხელ თქვი აღსარება მეუღლის მოძღვართან. ვიცი, რომ ჩემი აპარტამენტების გამო ვერ მივდივარ აღსარებაზე. როგორ დავძლიო ეს აპარტამენტება? ძალიან მიჭირს აღსარება ზიარების გარეშე ცხოვრება. გმადლობთ და ბოდიში. ხო, ეს უნდა შეეძლო, უნდა მოახერხო. რამე თუ სასუფეველი ღვთისა იძულების. ვინც აიძულებს თავის თავს, ის დაიმკვიდრებს მას. არა მარტო სასუფეველზეა საუბარი, აი ნებისმიერ პროფესიაში წარმატება თუ გინდა, უნდა აიძულო შენი თავი. აი მაგალითად ბავშვმა რო წერა კითხვა, ჩვენ როცა სკოლაში დავდიოდით, რამდენი ძალისხმევა დაგჭირდა, რომ ბოლო-ბოლო წერა კითხვა გვესწავლა, რაღაცა საგანი შეგვესწავლა, მეორე უმაღლესი დაგვემთავრებია რაღაცა პროფესიაში, ასე ვთქვათ, უფრო ღრმად ჩაგვეხედა, რამხელა ძალისხმევა დაჭირდა ამას. ანდა ადამიანმა პურისფული რომ მოიპოვოს ღირსეული საარსებო პირობები, რამხელა შრომა ჭირდება ამას. ანუ ისეთ გარემოში ვცხოვრობთ დღეს, სადაც აუცილებლად შენ უნდა დააძალო რაღაცა შენს თავს. ამის გარეშე არ გამოდის. და ზუსტად იცის ადამიანმა, ღმერთმა დალოცოს ქეთევანი, რომ ესე იგი ზუსტად იცის რა უნდა გააკეთოს, რა არ უნდა გააკეთოს და უბრალოდ ნებისყოფაც ამას ქვია. ესე იგი ადამიანს აქვს სამი დიდი ძალა, ხომ? გონება, გულისხმიერება, გული და ნებისყოფა. ესე იგი გონება თავისი საცოდნელი იცის, გული ხვდება თავის მისახვედრს და თავის სასურველს და დარჩა მესამე ნებისყოფა, რომელმაც შენი ძალა უნდა გამოავლინო, რომლითაც შენ თავს აიძულებ, გააკეთო ის რაც საჭიროა. ის კი არა რაც გინდა, არამედ რაც საჭირო. აი როგორც რუსთაველი ამბობს, რაც არ აქ წადდეს, იგი ქმენ ნუზდევ წადილთან დომასაო. ესე იგი, რაც შენ მოგინდება იმას თუ ზდიე, ნუ რა თქმა უნდა ვერ მიაღწევ იმ მიზნამდე, რომელიც შენთვის სანუკვარია. ესეთი კითხვა არის, რომელიყო ის მცნება, რომელიც ადამიანს უფლისგან პირველი მიეცაო? ხო, ეს იყო თავშეკავება, მარხვა. ანუ რომ არ გაესინჯა იმ აკრძალული ხის ნაყოფი. ანუ სიმბოლურად ეს ერთ ხესთანაა დაკავშირებული, მაგრამ ეს პირდაპირ მნიშვნელობით ხეს არ ნიშნავს. ეს ესე იგი ხესთან რატო არის გაიგივებული? ადამიანი ცოდვას რო ჩაიდენს, დღესაც ესეა. აი ცოდვას რომ ჩაიდენს, გონია რომ ამით რაღაცა შეეძინება. რაი რაღაცას რო შეჭამ, გონია რომ ხო ხდები, რომ რაღაცა ესე იგი ენერგია მიიღე და სიკეთე მიიღე. მაგრამ აი ცოდვის ჩადენის შემთხვევაშიც ესეა. ადამიანს გონია რომ რაღაცა დიდ სიკეთეს ღებულობს იქედან. და აი ეს აეკრძალა ადამიანს, რომ ესე იგი ბოროტება არ ჩაედინა, რომ ღმერთი არ დაევიწყებინა, რომ ღმერთის გარეშე რაღაცა არ მიეღო. ეს იგივია, როდესაც მაგალითად დედა და მამა ზრდიან პატარა ბავშვს და მას მაგალითად უკრძალავენ, რომ თქვათ, აი სახლის გარეთ არ გავიდეს, თორე შეიძლება რაღაცა პრობლემა შეემთხვევს და ასე შემდგომ. ღმერთის ერთგულება, ეს არის მთავარი მცნება, რომელიც მიეცა და რომელიც დაარღვია ადამმა, ევამ და აი როდესაც სამოთხეში მივიდა უფალი, ისინი დაემალენ ღმერთს. იმიტომ რომ ღმერთთან ურთიერთობა უკვე აღარ შეეძლოთ, იმიტომ რომ უღალატეს მას, ასე ვთქვა. კეთილ მამო, მაყურებელი გყავს ეთერში, მოვისმინოთ კითხვა. ალო. დიახ, გისმენთ? ისიცა. გამარჯობა მამაო, დადამ ლოცე. მერთმა დაგლოცოთ, გაიხარეთ. დიდი ხანია მამაო, უკვე აი 13 მაისიდან მაწუხებს აი სიზმრები. სიზმრები და ძალიან ცუდა ხდები. ერთი მეუბნები არაფერი არ აქვს. ეს მაგის ბრალია, ხურა არის. სიზმრებს საერთოდ რო შევეხოთ, მე მგონი კითხვა დაამთავრა ხო? დიახ. სიზმრებს საერთოდ რო შევეხოთ, სიზმარი არსებობს სამნაირი. არსებობს ღვთაებრივი. აი მაგალითად როგორც იოსებ დამწინდელს რო ეცხადებოდა უფალი და სწორედ სიზმარში ღებულობდა ამ მითითებებს. ეგვიპტეში წასულიყო ან იწმინდა მიწაზე დაბრუნებულიყო.
არის ეს ერთ პირველი სახევა, რომელიც ძალიან იშვიათია. ადამიანს შეიძლება ეს კონდეს რამდენიმე წელიწადში ერთხელ. არის მერე ეს იგი ბიოლოგიური სიზმარიც. შეიძლება ქშია და რაღაცა გესი, ან შეკცივდა და რაღაცას ან დღის მანძილზე რაღაცა ინფორმაცია გაქვს მიღებული და იმის ასე ვთქვათ გაშლა მიმდინარეობს. და არის კიდე დემონური სიზმრები და უფრო მეტი არის ბიოლოგიური და ასე ვთქვათ დემონური სიზმრები. სიზმარს როგორც ესეთი ყურადღება არ უნდა მიაქვს და ამ სამი სახეობის სიზმარს თავისი ესე იგი გამოცნობა შეიძლება თუ რა წარმომავლობა აქვს. ქაბატონი ამბობს რომ შეწუხებული ვარო. ეს ნიშნავს რომ უკვე დემონურია ან ბიოლოგიურია, ან რაღაცა ფიზიკურად აწუხებს ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად ან დემონურია. და ესე იგი ამ შემთხვევაში ყურადღება არ უნდა მიექცეს. ერთადერთი საშუალებაა რომ ყურადღება არ უნდა მიექცეს. თორემ როგორც იოანე კიბის აღწერილი ამბობს, თუ ადამიანი სიზმრებს ყურადღებას მიაქცევს და მის ახსნებს დაიწყებს, მაშინ ის შეიძლება წყვიდან გადავიდეს. იმდენად ეს არასასურველ მდგომარეობამდე მიყავს ამას ყველაფერს ადამიანს. კეთილ მამაო, შემდეგი ვიდეო კითხვა მოვისმინოთ. რა შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ საზოგადოებას დაუბრუნდეს სამღვდელოების და ეკლესიის მიმართ რწმენა? მე რაზე ვფიქრობ, იცით, ამ ბოლო დღეებში სულ, ესე იგი, მე როდესაც დავიბადე, სადაც დავიბადე უბანში, ტაძარი არისო, ეკლესია არისო, ეკლესიური ადამიანი არისო, სასულიერო პირიც არისო. ანუ არაფერი არისო, რასაც ქვია ეკლესია. და მაგრამ რო დავიბადე, აი ჩემთან ოჯახში, სანათესაო, სამეზობლო, ნუ ისთანაც ქონდა ურთიერთობა, თავარი ნომერი პირველი ღირებულება იყო პატიოსნება. აი ესეთი მდგომარეობა იყო. პატიოსნება ითვლებოდა ყველაზე დიდ სიკეთეთ და ყველაზე დიდ უბედურებად უსინდისობა ითვლებოდა. ეს ძალიან ძლიერი ღირებულებებია. შეიძლება არ იყო ეკლესია, შეიძლება არ ქონდა ზიარება აღსარება, მაგრამ აი ეს ღირებულებები მქონდა მე მაგალითად. და აი წარმოიდგინეთ, ეხლა ისეთი სიტუაციაა, რომ ბოლო-ბოლო ერი მივდივართ სწორედ ამ აზრამდე, რომ მთავარი ღირებულება მაინც პატიოსნებაა. მაგალითად, მე რო სასულიერო პირი ვარ, ეს არაფერს არ ნიშნავს. მე უნდა ვიყო პატიოსანი და ამ შემთხვევაში მაქვს მე ღირებულება. ან შეიძლება მაგალითად მე პოლიციელი ვარ. მე თუ პატიოსანი არა ვარ, მე ღირებულება არა მაქვს. ან მე მაგალითად ვარ ბიზნესის წარმომადგენელი. ან თქვათ ჟურნალისტიკის, ან და თქვათ ესე იგი რაღაც ხელოსანი ვარ, ან რაღაც მიწათმოქმედი ვარ, ამას არ აქვს მნიშვნელობა. თავარი პატიოსნება და ესე იგი ეს პრობლემა მარტო სასულიერო პირთა თუ ეკლესიის კი არ არის, ეს ზოგადად ერის პრობლემაა, რომ ჩვენ ზოგადად უნდა დაუბრუნდეთ აი იმ ღირებულებებს, რომელიც უმთავრესია ჩვენთვის. და ჩვენ ესე იგი ეს უნდა აღვიდგინოთ. მე პირადად უნდა ვიყო პატიოსანი, ამისთვის მე ყველაფერი უნდა გავაკეთო. შენ შენი მხრივ უნდა გააკეთო, ამ გოგონამ თავის მხრივ თვითონ უნდა გააკეთოს და რაღაცნაირად ეს უნდა აღდგეს. რაც შეეხება კიდე ეკლესიას, ეს ეკლესია ესე იგი ადამიანებმა არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეხედონ როგორც კონკრეტულ ადამიანებს. მაგალითად მე სასულიერო, აი ვთქვათ, მოხდი სიტუაციაში, რომ 20 ერის ადამიანია და მე ვარ ერთი სასულიერო პირი. მე ეკლესია არა ვარ. ჩვენ ვართ ეკლესია თუ მონათლულები ვართ, მაგრამ თავარი ეკლესიაში ეს არის თვითონ უფალი და ადამიანებმა უნდა დაიწყონ ღმერთის დაფიქსირება. ადამიანებმა ღმერთთან ერთად ცხოვრება უნდა ისწავლონ და უნდა ვისწავლოთ ჩვენ ყველა. მე ეკლესია არა ვარ. მე უბრალოდ ეკლესიის მსახური ვარ. და ესე იგი მთავარი უნდა შენიშნოს ერმა, რომ ეს არის ღმერთი და მე ვარ მეორე ხარისხოვანი. მე თუ უსინდისო ვარ, გვერდზე უნდა გავდგე მე თვითონ, ან ვიღაცამ უნდა განმაყენოს მე. მაგრამ თუ მე პატიოსანი ვარ, რა თქმა უნდა, ეს იქნება მაშინ ბედნიერება. ამიტომ ჩემი აზრით ჩვენ ერი ეხლა ვეძებთ გამოსავალ სიტუაციებიდან, მაგრამ გამოსავალთან ჩვენ მივალთ და ეს გამოსავალი იქნება ის ღირებულებები, რომელსაც ჩვენ საუკუნეების მანძილზე გადაურჩენი ვართ.
და ეს არის პატიოსნება, მოკლედ რო ვთქვათ, და ეს არის პატიოსნება და უსინდისობა. აი ამით ჩვენი ერი ყოველთვის აფასებდა ადამიანებს. იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა მე შემოსილი რო ვარ, ჩათვალოს რომ მე 100%-იანად პატიოსანი ვარ. ესე არ არის, მე უნდა შემამოწმოს ვიღაცამ. იერარქიამაც, მაგრამ ერმაც. და მე დასკვნა უნდა გამოიტანოს იმის მიხედვით. და ზოგადად ჩვენს ერში პატიოსნება უნდა გამოიმარჯოს. და მე დარწმუნებული ვარ, რომ გამოიმარჯვებს. იმიტომ რომ ჩვენი ზერი ვართ. აი რაც გინდა მომხდარიყოს ჩვენს თავზე, ჩვენ ბოლოს მაინც მივდიოდით ღმერთის დიდებასთან და პატიოსნებასთან. ღმერთის დიდებასთან და პატიოსან ცხოვრებასთან. და ღმერთმა შეგვაძლებინოს ეს, რომ ეს ჩვენ ყველამ შევძლოთ, იმიტომ რომ ჩვენ სასულიერო პირები, ხო, ვთქვათ, სხვა პლანეტიდან გადმოსხმულები არა ვართ, ჩვენ ამერის შვილები ვართ. თუ ჩვენ რაღაცა კარგი თვისება გვაქვს, ჩვენი ერის თვისება, თუ რამე ცუდი გვაქვს, ესე ჩვენი ერიდან მოდის. რაც ერი, ის ბერიო და აი რაც ერი, ის პოლიცია, რაც ერი, ის ჟურნალისტიკა, რაც ერი, ის იმერიდან გამოსული ხალხია იქაც იმ ბერიოს და ასე შემდეგ. ჩვენ ყველას გვაქვს ძალიან დიდი და მე ეს ძალიან მომწონს, რომ ჩვენ ეხლა ვცდილობთ, რომ ესე იგი ვიპოვოთ გამოსავალი. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ცოცხლობთ და ჩვენ აუცილებლად ვიპოვით გამოსავალს და დარწმუნებული ვარ, რომ გადავრჩებით და ვიქნებით პატიოსანი, ღმერთის მადიდებელნი და ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყნის ღირსეული შვილები. კეთილი მამა, მაყურებელია ისე. გისმენთ ეთერში ხართ? დიახ, გისმენთ. ალო, გამარჯობა, დამრუნდეთ მამა. გაიხარეთ ღმერთმა. ესეც რამე და კითხოთ, ბავშვი კითხულობს საბავშვო ბიბლიას და უჩნდება რაღაცა კითხვები, რომელსაც მე ვერ ვცემ პასუხს, მაგალითად პირდაპირ უნდა გავიგო თუ არა ადამი და ევას აი თემი ამბები, რასაც კითხულობ, თუ გადატანით იმ მნიშვნელობით. და კითხება მერე დინოზავრები როდის იყო, თუ მართლა იყო ძვლები ნაპოვნია ყველაფერ გვეუნები, ანუ ფაქტები არის, აი როგორ შევათავსო, სად როდის გაჩნდა ადამიანი, როდის იყო ეს დინოზავრები, სადაც ადამიანი არ ჩანდა, ვერ ვხვდები რა უპასუხო. მადლობთ კითხვისთვის. ხო, ნუ ამაზე, ესე იგი, ასეთ კითხვებზე ბიბლიაში არის არასრულყოფილი პასუხი. ეს სრულყოფილი პასუხი მეცნიერებამ უნდა გასცეს. და რაც შეეხება ბიბლიას, აი ეს მაგალითად საბავშვო ბიბლია ახსენა ქალბატონმა და ეს საბავშვო ბიბლია არ არის რაღაცა სხვა. უბრალოდ ეს არის ისტორიული ტექსტები, ისტორიული ტექსტები და ბიბლია უნდა ვთქვათ, რომ შედგება 77 ერთმანეთისგან დამოუკიდებელი წიგნისგან, რომელიც ზოგი ისტორიულია, ზოგი ჯულდებითია და აი ზოგი მოძღვრებითია. და ეს და ძირითადად საბავშვო ბიბლიისთვის არჩევენ პატარა მოთხრობების სახით იმ ისტორიებს, რომელიც ვთქვათ შეიძლება იყოს მოთხრობილი მთელ ამ 77 წიგნში. და ნუ ამაზე ნამუშევარი აქვს ადამიანებს, რომ ესე იგი პატარა ქრისტიანს მარტივად მიუტანონ ის ისტორიები, რომელიც ზოგადად ბიბლიაში არის. და როდესაც შვილი, ესე იგი, ასეთ კიდე ზედმეტ კითხვებს სვამს, რომელსაც შეიძლება ჩვენ პასუხი ვერ გავცეთ, მშობელმა შეიძლება უთხრას, რომ მან იფიქროს იმ საკითხზე, რასაც ხვდება, რასაც მიხვდი, იმაზე იფიქრე, რასაც ვერ ხვდები, იმაზე ვერ იფიქრო. იმაზე, ნუ დღეს არ მოდი ცოტა რაღაცა სხვა დროს ვისაუბროთ. რაც შეეხება ხა დინოზავრებს და რაც შეეხება ვთქვათ სხვადასხვა ადამიანის მაგვარ არსებებს და ასე შემდგომ, რა თქმა უნდა, ეს ადამიანის დაბადებამდე გაჩნდა და ეს ბიბლიური, ასე ვთქვათ, დღეები ამ დროს ყალიბდებოდა. და მაგრამ ეს დღე სიმბოლურად არის, დღე უბრალოდ სრულყოფილ ხანას ნიშნავს, რომ აი გათენდა და რაღაცა სრულყოფილებას ნიშნავს. ამ დროს, რა თქმა უნდა, მთელი სამყარო ვითარდებოდა და მე რაც მეცნიერული კვლევები მინახია, იქ უბრალოდ ესე იგი რელიგიასა და მეცნიერებას შორის არ არის რაიმე წინააღმდეგობა. რელიგიაში, აი იგივე მოსეს ხუთწიგნეულში ჩანს, რომ ეს მეცნიერება რასაც ამბობს, ისე ვითარდებოდა.
მაგალითად ამბობს მეცნიერება ერთ ფაქტს მოვიტან რომ წყალში გაჩნდა პირველი სიცოცხლე. ბიბლია ზუსტად ამბობს რომ წყალში გაჩნდა ეს პირველი სიცოცხლე და მერე იქიდან წამოვიდა ასე შემდეგ. დიახ. ამიტომ ეს რთული თემაა და ბავშვმა შეიძლება ვერ გაიგოს, მაგრამ უნდა უთხრათ რომ იცი ამ თემას მე რა თქვა სკოლაში რომ მიხვალ, ან შეიძლება მოძღვარს კითხო, ან რაღაცა და შენ ეხლა რაც გესმის, მოდი და ის იმას ქენი. რა თქმა უნდა, ბიბლიას უამრავი განმარტებები აქვს და პირდაპირ გაგებით ყოველთვის შეიძლება ვერ გავიგოთ. ან აქცეს როგორ ფიქრობთ, დადგა თუ არა ის დრო რომ ერი და ბერი გაერთიანდეს ბოროტების წინააღმდეგ? მესმის რომ მორწმუნეები ლოცვით და მარხვით ვცდილობთ ვიყოთ მომთმენი და მიმტევებელნი, მაგრამ რაც ხდება ჩვენს გარშემო, ძნელია შეინარჩუნოს სიმშვიდე და არ გამოხატო აღშფოთება ამ უზნეობის წინააღმდეგ. შენდობას თქო თუ კითხვა არასწორად ჩამოვაყალიბე. მესმის ქრისტიანობა ხადაგებს მიმტევებლობას, მაგრამ ყველაფერს ხომ აქვს საზღვარიო. ესე იგი, ქრისტიანობა უაზროდ მიმტევებლობა არ არის. მე ვახსენე ქრისტე როგორ მოიქცა, როდესაც იოანეს თავი მოკვეთეს. ხმა რა მოიღო, გაბრუნდა და წავიდა და ლოცულობდა და გაეშორა იმ ხარებს. ესე იგი, ქრისტიანმა რა უნდა გააკეთოს? მადლი უნდა მოიზიდოს ამ ქვეყანაზე. ღმერთის ადამიანი, ეს არის ღმერთის წარმომადგენელი ამ ქვეყანაზე, რომელმაც ღმერთის მადლი უნდა გარდამოიწვიოს ამ ქვეყანაზე და ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. პირველად, როდესაც ბოროტება ხდება, ჩვენ უნდა დავარქვათ სახელი, რომ ეს არის ბოროტება. მაგრამ ბოროტებას, რაც არ უნდა მუშტები იქნიო, ამას ვერ მოერევი. მას ერევა საღვთო მადლი. Ну, შეიძლება შევადარო ბნელოთ ახს. აი მაგალითად ახლა აქ შუქები რო ჩავაქროთ, დაბნელდება უცებ და ვერაფერს ვერ დავინახავთ, ვერც ყვავილს, ვერც წყალს, ვერც ერთმანეთს და ჩვენ ამ პრობლემას ვერ მოერევით. სიბნელის პრობლემას ვერ მოერევით. მას მისი მორევის ერთადერთი საშუალება არსებობს, რომ აი ესეთი ერთი ხელის მოძრაობით აანთო ეს ინათლა და უცებ ყველაფერი გან ანუ სიბნელე უცებ დაიკარგება. აი ასევე არის, თუ საღვთო მადლს ჩვენ მოვიზიდავთ, ბოროტება დაიკარგება და ბოროტების მოყარე ადამიანსაც გასახანი არ ექნება. არ ექნება გასახანი. მაგრამ მეც ხო ვცხოვრობ ჩვენს ქვეყანაში, მე თითქმის არასდროს არ გავსულვარ ჩვენი ქვეყნიდან და ნუ თუ გავედი რამდენიმე დღით და ნუ ჯარში ვიყავ ერთი და ასე შემდეგ, მაგრამ ძირითადად მე ჩვენთან ვცხოვრობ. ჩვენთან იყო პერიოდები, ნუ როდესაც მაგალითად თაღლითების ზეობდნენ, როდესაც თქვათ რეკეტი ზეობდა, როდესაც ყაჩაღობა ზეობდა, როდესაც რაღაცა და აი ჩვენ ნელ-ნელა მივდივართ იქეთკენ, რომ ჩვენ ხედავთ, რომ ეს ბოროტება უნდა დასრულდეს და დავასრულებთ მას, მაგრამ ჩვენ ამას ვერ მოერევით. შენ დემონს ვერ მოერევი, სიბნელეს ვერ მოერევი, რაც არ უნდა მუშტები იქნიო. მადლი უნდა შემოიტანო, ღმერთი უნდა შემოიყვანო. მადლმოსილი უნდა გახდე შენ და ღმერთით ხდება მე ის ყველაფერი, რომ ის ბოროტება დაიკარგება აუცილებლად. ბიბლიაში აი ეს ლოგიკური მოდელებია, ასე ვთქვათ, შემოთავაზებული, როგორ იკარგებოდა ბოროტება, როგორ იკარგებოდა მძიმე პერიოდები ერის ცხოვრებაში, ანგნებავთ ჩვენი ერის ცხოვრებაში და ასე შემდგომ. მაგალითების მოყვანა ბევრი შეიძლება, აი მაგალითად დავით აღმაშენებლის პერიოდი მახსენდება. 16 წლის მეფე სანამ დავითი სანამ გამეფდებოდა, ჩვენ დაღუპვის პირას ვიყავით, ფაქტიურად დაღუპული ვიყავით, ფაქტიურად. მაგრამ მოვიდა ეს 16 წლის რა დავარქოთ ბიჭი, მოვიდა, დადგა და შემოიკრიბა მის ირგვლივ ყველა და წარმოიდგინეთ, რომ აი ბოროტება დამარცხდა და მას ქართველმა ერმა უწოდა მესიის მახვილი. ესე იგი, კუნთმაგარი რაღაცა მეფე კი არ უწოდა, მესიის მახვილი, ესე იგი ღმერთის ხელში მახვილი. ესე იგი, ღვთისგან მოვიდა შეწევნა. და აი ეს მდგომარეობა ჩვენ გვჭირდება ყოველთვის, ისტორიულად ასე ყოფილა და დღესაც ესე იქნება და ჩვენ ყოველ შემთხვევაში ბოროტებაზე უნდა ვთქვათ უარი და რა თქმა უნდა უნდა ვიცოდეთ, რომ მარტო ღმერთისგან არის იმის ძალა და იმის შემწეობა, რომ ბოროტება დამარცხდეს. კეთილ, მაყურებელია ეთერში. ისმეთ დასვით კითხვა. გავლოცეთ, ხოლო? დაიხარეთ. აი, დღემ ახსენეთ ბიბლიას შედგება 77 წიგნისაგან და ხო რა გვიხსენეთ ასე შეგვიძლია. აა. მადლობთ კითხვისთვის.
67 წიგნი, მაგალითად ერთი წიგნი შეიძლება ვთქვათ, რომ იოანეს სახარება, ერთი საქმემოციქულთა, ერთი შეიძლება იყოს ესაიას წინასწარმეტყველება, ან პირველი სჯული, ან შეიძლება დაბადების წიგნი. ანუ წიგნი ნიშნავს 67 წიგნი, რომ ესე იგი სრულყოფილად ასახავს რაღაცა მოვლენას კონკრეტულს, კი. ამბავს, რომელსაც აქვს დასაწყისი, განვითარება და ფინალი. დასასრული, ანუ სრულყოფილია ეს. არის მაგალითად ფსალმუნთა წიგნი, რომელთაც ლოცვის ფორმა აქვს. ანუ სხვადასხვა არის ეს, ზოგი წიგნი ლოცვითია, ზოგი არის ჯულდებითი, ანუ კანონებია. ღმერთი აძლევს კანონებს მოსეს, ეს საოცარი წიგნებია. და ღმერთისგან მოდის ზოგადად ეს კანონი. კანონი ხო ბერძნული სიტყვაა და სწორ ჯოხს ნიშნავს. ესე იგი, ადამიანებმა ყოფა რო გაასწორონ, მათ ჭირდებათ ეს კანონები და ეს პირველი კანონები ღმერთისგან მიეცა კაცობრიობას და ნუ დღემდე გვაქვს ჩვენ კანონები, თუ ცდილობთ რომ ვიცხოვროთ, თუ გვინდა ნორმალური ცხოვრება. და ესე იგი, ბიბლიაში არის ზოგი სჯულდებითი, ზოგი ლოცვითი, ზოგი ისტორიული და ზოგი მოძღვრებითი. და ამიტომ ესე იგი, აი ოთხნაირ მიმდინარეობად იყოფა ეს 67 წიგნი, თუ შეიძლება ასე ვთქვა. კეთილი, მაყურებელია ესე. გისმენთ და ასე კითხვა ეთერში ხართ. გისმენთ? ცუდად ისმის თქვენი ხმა. ერთი კითხვა მაქვს, ბაბო. დიახ. დიახ. ესე იგი, ესეთი კითხვა მაქვს, რომ ერთი ადამიანს რომ ერთი ადამიანი და მეორე ადამიანს რომ ესე იგი თავი გადაუნერგოს და ესეთი კინოს არსებობს, რომ კი, სპირალი არის ესეთი. ვენჯილიასაც გადაღებული. თან სულივის გაყება, რა ეგ გაინტერესებს. ეს ელდა შენგელაიას ფილმია თუ არ ვცდები, სპირალი ქვია. კი, სპირალი. დიახ, ვენჯილია არაფერ შუაში არ არის ამ ფილმში. კი. და ეს კითხვაც იყო ბევრჯერ დასმულა უკვე ამ გადაცემაში და რა ვიცი, მე მგონი უკვე ცოტა სასაცილო არის. ვინებოთ უპასუხო. ჩემთვის არ არის სასაცილო, იმიტომ რომ მაგალითად იონე ღვთისმეტყველი ესეთ რამეს ამბობს, რომ ბოლო ჟამსო მომრავლდებიანო ადამიანები, რომელთაცო სული არა აქვთო, სული არა აქვთო. და ეს საერთოდ გენეტიკასთან შეხება, საერთოდ თავის გადანერგვა თუ რაღაცა ესე სულთან არაფერ შუაში არ არის და ამით არაფერი არ ხდება. ეს ჩემი აზრით არ შეიძლება. ჩემი აზრით არ შეიძლება და არც უნდა არც მოხდარა, მე მგონი ესეთი რამე. არც უნდა, არა, ჯერ ხო არც მოხდარა და მე ამაზე ახლა რაც არ მოხდარა, იმაზე როგორ უნდა იმსჯელო. მაგრამ ძალიან ესეთი დიდი გაფრთხილება იოანე ღვთისმეტყველისგან, რომ ბოლო ჟამსო მომრავლდებიანო ადამიანები, რომელთაც სული არა აქვთო. ანუ შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ უსულოთაც იცხოვრებენ, მაგრამ შეიძლება რომ აი ვთქვათ რაღაცა ეს რამდგომარეობა, მე ამაზე არ მინდა ახლა განვევრცო, მაგრამ რაღაცა ისეთი საყურადღებო მდგომარეობაა, რომ ჩვენ სულიერი ცხოვრების აუცილებელი პირობები უნდა შევქმნათ ჩვენ თავს და რაც ესე იგი მიუწვდომელია ჩვენთვის, აი იმისგან ჯობია, რომ ესე იგი შევიკავოთ თავი ზედმეტი ფიქრებისგან. კი, კი. დიახ, შემდეგი ვიდეო კითხვა მოვისმინოთ. რა არის სადვა ქრისტიანული მორალის მიხედვით? სადვა, რა თქმა უნდა, ბოროტებაა, როდესაც შენ თავს ვნებას აყენებ, ანუ აზიანებ შენს თავს, ანუ კლავ შენს თავს, საბოლოო ცოდვის საბოლოო შედეგი ეს არის სიკვდილი. ანუ ადამიანი კვდება. ცოდვის საბოლოო შედეგი ეს არის. მაგრამ ესეც უნდა ვთქვათ, რომ სიკვდილი რა არის? სიკვდილი ეს არ არის გარდაცვალება. სიკვდილი ეს არის ღმერთთან განშორება. მაგალითად მცენარისთვის სასიცოცხლო გარემო არის მისი ფესვები, როდესაც მიწაშია და იქ ტენია და წყალია. თუ ჩვენ ამ მიწას და ტენს მოვაშორებთ, მცენარე კვდება. თუ ადამიანს ღმერთს მოვაშორებთ, ადამიანი კვდება. და ეს არის სიკვდილი და ცოდვა სწორედ ამას იწვევს. ბოროტ სულ სწორედ ეს აქვს მიზნად, რომ ადამიანი განაშოროს ღმერთს. და რა თქმა უნდა, ამით ის ასე ვთქვათ, მოკლას, ანუ დაამთავრებინოს ცხოვრება.
ამიტომ ცოდვა რაც არ უნდა უმნიშვნელო იყოს, რაც არ უნდა ესე იგი მისაღები იყოს, ის არის ძალიან საშიში. შხამი პატარაც საშიშია და დიდიც საშიშია და ამიტომ რა ვიცი, ცოდვას ლოგიკა ერთი აქვს, რომ ის შენ მოკლავს. კი ბატონო, მაი აქვს Facebook-ში 90-იან წლებში მე და ჩემმა მეუღლემ მომნათლეთ ბავშვი. მე გავიგე, როცა ეკლესიაში მივედი, რომ არ შეიძლება ცოლ-ქმარმა მონათლოს ერთი ადამიანი. რას მეტყვით ამაზე? ხო, ესე იგი ცოლ-ქმარმა არალოგიკურია ახლა. ცოლი და ქმარი ისედაც ერთად ითვლება. ახლა მაგალითად მე და ჩემი შვილი რომ მიჯდეს აქ, ჩვენ ორი ვიქნებით. თუ თქვათ მე და ჩემი სამი მეგობარი ვიჯდებით, ოთხი ვიქნებით და როდესაც მე და ჩემი მეუღლე ვზივართ, ჩვენ ერთი ვართ. აი ეს საოცრება. ამას თვითონ უფალი ამბობს, რომ არ არიან ორნი, არამედ არიან ერთი. ერთ ხორცს. ხო და ხო და როდესაც თქვათ მეუღლეთაგანი ერთი ნათლავს შვილს, ითვლება რომ მეორე მეუღლესაც აქვს პასუხისგებლობა იმ ბავშვზე და თვითონ არალოგიკურია რომ ამ ორმა ადამიანმა მონათლოს ერთი ადამიანი. ხო. ისედაც არალოგიკურია. კი ბატონო, და დანარჩენები, ну მე მგონია რომ უბრალოდ მოხდეს თავარი უნდა ნახონ, ან თუ მოძღვარი ყავთ მოძღვრის საშუალებით. რაღაცა კი ბატონო, აიხსნან თუ რამე ზედმეტია. კეთილ. ნატალია გწერს, მოგესალმებით. მაინტერესებს ადამიანი, რომელიც ვერიტან საქმეველი სუნს და უგძალავს მაშინაც კი მის დანთებას, როცა სახლში არ არის. რასთან გვაქვს საქმეო? ეს ადამიანი მონათულიო. სხვა არაფერი. მაგალითად, ყველასნაირ საქმეველს მეც ვერიტან. არ მომწონს. ლოცვის განწყობას კი არა, ცხოვრების განწყობას მიკარგავს. ზოგს ისეთი ძიმე არომატი, არომატს ვერ დაარქმევი, მას რაღაცა სიმძიმე აქვს. მე პირადად ესე იგი მსახურებაშიც და პირადათაც ოჯახშიც მოვიხმართ ნაძვის საქმეველს, რომელიც არის ძალიან ძნელი, საშოვნი და ასე მოკლეთ ასე შემდგომ და არის ერთი კარგი ადამიანი, რომელიც აი აბასთუმნის წყეებში გვიგროვებს ჩვენ ამ საქმეველს და გვიგზავნის და ის სამკურნალოც არის. მაგალითად მე ბავშვობაში მქონდა სისხლდენა ხოლმე ცხვირიდან. თქვა თუ თამაშობდე, წამსკდებოდა ოცებ სისხლი. ჩვენ ვიყავით ერთ საოცარ კურორტზე, დავდიოდით ხოლმე ლებარდია ასეთი სამეგრელოში და მოკლედ იქ ასწავლა ერთმა დედაჩემს, რომ აი შენ ესე პატარასო ოთახშიო, დაუკეტეო კარებები, პანჯრები და უკმეო ეს ის საკმეველი და იქ ნაძვის ტყეებია და მოიპოვეს ეს საკმეველი. და წარმოიდგინეთ რომ მან მე გამკურნა. ანას აკეთებდა დედაჩემი და ეს საკმეველი თვითონ სამკურნალოა, მაგრამ ნებისმიერ საკმეველს მეც ვერ ვღებულობ. ამიტომ თუ ვინმეს რაღაცა, ესე იგი უარყოფითი განწყობა აქვს რაღაცა, ესე იგი რომელიღაცა საკმევლის მიმართ, ეს არ უნდა ვეძებოთ რომ რაღაცა სულიერი პრობლემებია იქ. კარგი არომატის მიმართ, ახლა ვარდის არომატის მიმართ ვის აქვს პრეტენზია და იასამნის არომატი ვის გააღიზიანებს, მაგრამ როდესაც რაღაცა შეიძლება ისეთი საკმეველიც იყოს, რომელიც რაღაცა ისეთი არ ვიცი რისგან შედგება, უნდა შევარჩიოთ ისეთი საკმეველი, რომელიც ამ ადამიანს მოეწონება. ანუ უთხრათ, მოდი მე რო საკმეველი არ ვაკმია, ესე არ გამოვა სახში, ამიტომ მოდი შენ რომელიც მოგეწონება, ის საკმეველი მოვიტანოთ. აი ეს რაღაცა. ასე რომ ქალბატონო ნატალია, კარგი გამოსავალი არსებობს თქვენ სახლობას და თუ მერეც უარზე იქნა, მერე მოვიფიქრებთ რამეს. მაყურებელი გყავს ეთერში. გისმენთ ეთერში ხართ? მადლობთ. გაგიმარჯოთ. ის რა ახარო შეიძლება იყოს ტვინის განარიგვაზე, თავგანარიგვაზე, მე მაგრამ მე დიდი გულის განარიგვაზე, ანუ და გუბაზე მოიწყო რომ სხვისი გულით არ შემიძლია ცხოვრობა. თვლის ახლა ხდება გულის განარიგვა, მაგრამ ამ თვლის საერთო ადამიანი თქვა ეს სხვა ეს ახორცელი გული და ეს გულის გული და იმანდე ისე იმ გულის გული რანაირად როგორ შეიძლება ამითქვა. მადლობთ კითხვისთვის, გასაგებია. ანუ ესე იგი ის გადანე, ეს პიროვნული, ხო, თუ გინდა გადაინერგავ, თუ გინდა არ გადაინერგავ. ზოგადად ეს ჯამრთელობიდან გამომდინარე დგება ხოლმე ეს მომენტები და ნუ პიროვნულია ეს,
ვერ იტყვი, რომ ეს რაღაცა აზიანებს, ან სისხლის გადასხმა, სისხლი გარკვეულ ინფორმაციას ფლობს, რომელიც ერთი ადამიანი თუ მეორეში გადავიდა, რა თქმა უნდა, რაღაცა შედეგებს იქონებს, მაგრამ სასიცოცხლო მნიშვნელობას უფრო წინ ვაყენებთ და ამიტომ არის ეს. კი ბატონო, მაყურებელს ეს სულიერ ცხოვრებას ეს ხელს არ შეუშლის. აი ქრისტეს სისხლს და ხორცს რატო ვეზიარებით? აი რატო სხვანაირად არ დაერქვა? მე ამაზე ვფიქრობდი. რატო ქვია ამას ქრისტეს სისხლი და ხორცი? ესე იგი, რაღაცა ისეთი ინფორმაცია შემოდის შენში, რომელიც მე ყველაფერს წმენდს და აი ზიარება ეს ადამიანს ყოველთვის უნდა ჰქონდეს. ყოველთვის უნდა ჰქონდეს, რომელიც მას მოუწესრიგებს მთელს თავის წარმართულ ბუნებას და ასე შემდეგ. ეთილი, მაყურებელი ყავს ეთერში. გისმენთ? გასვით კითხვა ეთერში. დიახ. მე მინდა ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. კი ბატონო, ბძანეთ. ბავშვი 75 წლის, ხო ბატონი, მოხუცი, შურისდარი დედა. ლოჩებს ყველაფერს კითხულობ, მაგრამ აი თქვენ წარმოიდგინეთ ხანდის ხან მეშვება ოქცება და პარასკოვით მართლაც ვერ ვინახავ და ეს ცოდვაში მეშვება თუ არა? მადლობთ კითხვისთვის, ღმერთმა გაგაძლიეროთ. ხო, მეტი ცოდვა არ გქონოდეს და თუ შეგვეშლება არა უშავს, რა ვქნათ. ეს არ არის მიზანმიმართული ცოდვა. ცოდვები ზოგადად არსებობს, უნებლიე ცოდვა არსებობს, მიზანმიმართული ცოდვა არსებობს, ძიმე ცოდვა არსებობს, მომაკვდინებელი ცოდვა. და ნუ ეს არის უნებლიე ცოდვა, ასე ვთქვათ. და ეს ასე ვთქვათ, ძიმე დარტყმას არ აყენებს ადამიანს. ცოდვა ზოგადად მანამდეც იყო კითხვა. ეს არის ისეთი ქცევა, დაშვება ისეთი ქცევისა, რომელიც შენ ძიმე დარტყმას გაყენებს. ნუ დაახლოებით ჩაკუჭი რო ჩავირთყა თავში, ეს ხო არალოგიკურია. აი დაახლოებით ნებისმიერი ცოდვა ეს არალოგიკურ დარტყმას ვაყენებთ საკუთარ თავს და ეს არის უბრალოდ უნებლიე. ერთელი. ახლა ვიდეო კითხვა მოვისმინოთ კლავ. რას ფიქრობთ ვაქცინაციასთან დაკავშირებით? მე პირადად ვაქცინაცია მიმაჩნია ჯამთელობისგან გამომდინარე. იმიტომ რომ თუ რამე ესე იგი ზიანია სულიერი თვალსაზრისით, მე მაგალითად რამე ლოგიკური არ მომისმენია და მასე ვაქცინა ჩვენ მრავალი დაავადებების საწინააღმდეგოდ, კაცობრიობა მრავალი დაავადების საწინააღმდეგოდ მიიღო ვაქცინა და ჩემი აზრით გამოსავალს ვეძებთ ეხლაც და მერტ შეგვეციოს რომ ვიპოვოთ სრულყოფილი გამოსავალი. დიახ. ვალერი, ეს არის საკუთარი ნებიდან გამომდინარე. ვალერი გწერს ესეთ კითხვას: თუ მოუნათლავი ადამიანი ვერ ცხონდება, ის წარმართი, ვინც დაიბადა წარმართულ ქვეყანაში და ასე ასწავლეს წარმართულად და არ იცოდა, არაფერი დაუშავებია და კარგი ადამიანია, მან რა დააშავა, რატომ არ ცხონდება? ეს არის ღმერთის საკითხი და ამას ღმერთი წყვიტავს. პავლე მოციქული ამბობს, რომ ესე იგი, ვისაც ჯული მიეცა, ჯულის მიხედვით განიკითხება და ვისაც ესე იგი სინდისიერი ცხოვრება ეთხოვება, ის სინდისის მიხედვით მოეკითხება. იმიტომ რომ ეს სინდისი არის ჩვენი შინაგანი მსაჯული. ადამიანის საბოლოო ჯამში, სადაც გინდა ცხოვრობდეს, ვინც გინდა იყოს, აქვს ორი მდგომარეობა: ან სინდისიანია და ან უსინდისოა, ან სინდისიერად იქცევა, პატიოსანია შინაგანად, ან უსინდისოა. და აი თუ პატიოსანია ადამიანი, ადამიანის საკმარისი რაოდენობით ცხოვრობს ამ ქვეყანაზე, ნუ წლებს გულისხმობ, ნუ ეძლევა საშუალება ყოველ შემთხვევაში ბევრს და ალბათ ბევრ ამას გაიგებს ქვეყანაზე. მე მაგალითად 23 წლის ვიყავი რომ მოვინათლე და იმიტომ არ მოვინათლე რომ მე დავიბადე ქრისტიანულ ქვეყანაში. ეს ქრისტიანული ქვეყანა მომწონდა ისტორიულად, ისტორია ძალიან მიყვარდა ჩვენი ერის, მაგრამ ეს თვითონ მონათლა, ეს ჩემი პირადი არჩევანი იყო უკვე. და ასევე და სხვა რელიგიებიც ვიცოდი, სხვადასხვა მიმდინარეობებიც ვიცოდი და ასე შემდგომ, არ ჩაუღრმავდები რეები ვიცოდი, მაგრამ მართლმადიდებლობა ჩემი არჩევანია.
და ასე ნებისმიერ ადამიანს, ახლა თბილისის მფარველი აბო საერთოდ არაბეთიდან იყო და პირველ მოწამე, ვისაც ქართველებში პირველ მოწამე ვინც იყო, ეს იყო რაჟდენი სპარსი. და ჩვენ ხედავთ, რომ ესე იგი თუ ადამიანს ღმერთი უყვარს, ის ყველა ვარიანტში მიაგნებს მას და ეს არის მისი და ღმერთის საქმე და ჩვენ არ ვიცით, ახლა გარეგნულად ვერ ვიმსჯელებთ, მაგრამ ზოგადად ესია, თუ სჯული მოგეცა, სჯულით მოიქეცი, თუ სინდისი მოგეცა, სინდისით იცხოვრე, დანარჩენს ახლა ღმერთის მადლით ღმერთი გადაგიწყვეტავს, გადაგაწყვეტინებს. კეთილი. ირმა გწეს, როგორ გავაღვიძოთ ადამიანში, რომელიც თვლის, რომ მისი გაუკუღმართებული ცხოვრების წესი სწორია, სინანულიო, როგორ გავაღვიძოთო? თუ მან ჩამოიშორა ყველა, ვინც კეთილი რჩევა მისცა. ეს მისი არჩევანი ყოფილა და ეს არის. ეს მისი არჩევანია. ადამიანი თავისი არჩევანის, არასწორი არჩევანის გამო უარყოფს ღმერთს, თუ შეიძლება ღმერთისკენ მიმავალმა ადამიანმა უარყოს რაღაცა ამ ქვეყნიური. საერთოდ ეს არჩევანის საქმეა და ჩვენ ზოგადად ყოველდღე გადაწყვეტილებებს ვღებულობთ. ყოველდღე ვღებულობთ გადაწყვეტილებებს, ან სერიოზულს, ან ნაკლებად ესეთი მნიშვნელოვანს და ასე შემდგომ, მაგრამ ყოველთვის არჩევანის წინაშე ვდგავართ. და საბოლოო ჯამში ადამიანმა, ღმერთისკენ მიმავალმა ადამიანმა არჩევანი უნდა გააკეთოს, ამ ქვეყანაზე მყოფა ადამიანმა არჩევანი უნდა გააკეთოს. მე ძალიან მიყვარს ეს მონანიება ფილმი, რომ თვითონ მძიმე საყურებელია, მაგრამ როგორ მთავრდება, მოხუცი ქალბატონი კითხულობს, ეს გზა ტაძრამდე მინისო? პასუხობენ, რომ არა, ეს არის აბელის გზა. და ესე იგი ფილმი ასე მთავრდება, რომ რა საჭიროა გზა, თუ ის არ მიდის ტაძრისაკენ და სიმბოლურად რა საჭიროა ცხოვრება, თუ ის არ მიდის ღმერთისაკენ. ეს კითხვები თვითონ უნდა დაუსვას ადამიანმა თავის თავს. და რაც შეეხება, თქვათ, თუ ახლა ვერაფერს ვერ შეაგონებენ, ეს მისი არჩევანია, მაგრამ შენ შეეწიე მას, შენი ლოცვით თხოვე ღმერთს, რომ ესე იგი ღმერთმა თავისი ყოვლის შემძლეობით იქნება კეთილი გავლენა მოახდინოს მასზე. თუმცა ღმერთი ამ არჩევანში არ ერევა. აი ეს არის საოცრება, რომ ღმერთის საოცარ თავისუფლებას გვაძლევს. მეც ვერ ჩავერევი ვერავის თავისუფლებაში და ვერც ქალბატონი უნდა ჩაერიოს სხვის არჩევანში. უბრალოდ მას უნდა მქონდეს სრული ინფორმაცია, ვინც გადაწყვეტილებას ღებულობს. კეთილი. ისე ფილმზე გამახსენდა ის სპირალი, გიული ჭოხონელიძის არის და არა ელდარ შენგელაიას წერანშეს თომი თუთხარი ჩვენს მაყურებელს. ხო. ესეთი კითხვა არის, ნინი გწერს, თუ შეიძლება მართლმადიდებელმა ქრისტიანმა ჯვარი დაიწეროს კათოლიკეზე, კათოლიკური წესით ან სხვა ქრისტიანულ მიმდევარზე, არის თუ არა ეს მართლმადიდებლობის უარყოფა და ძალა ექნება თუ არა ასეთ ჯვრის წერას? ვარა, თუ დიდი ჯულის კანონზე ვიტყვით, არ შეიძლება. ის არის სხვა მიმდინარეობა და მართლმადიდებლობა არის სხვა და ეს არის განსაზღვრული მე-11 საუკუნიდან, მონოფიზიტებთან მიმართებაში მე-6 საუკუნიდან, რო არაფერი ვთქვათ სექტებზე და სხვადასხვა რელიგიებზე. ამიტომ ბუნებრივია, რომ მხოლოდ მართლმადიდებელთა შორის, იმიტომ რომ უნდა მოხდეს ეს ჯვრის წერა და ასე შემდგომ, იმიტომ რომ ჯვრის წერაზე უფრო მნიშვნელოვანია ღმერთთან სწორი ურთიერთობა. მაგრამ თუ ვინმე ჯვრის წერას უფრო წინ აყენებს ვიდრე მაგალითად ესე ღმერთთან ურთიერთობას, ეს უკვე რელიგიური არეულობაა მისთვის და მომავალში არასწორი შედეგის მომტანი. კეთილი. გიორგი გწერს, მამა, ღმერთი ხომ ყველგან არის და რა საჭიროა ეკლესიაში სიარულიო? ეკლესია საერთოდ იმიტომ შენდება, ახლა მაგალითად მე ეკლესია იმიტომ არ შენდება, რომ სანთელი ავანთო. სანთელს მე სახშიც ავანთებ, ან სადაც მინდა იქ ავანთებ, ლოცვითაც სადაც მინდა იქ ვილოცებ, აღსარებას სადაც მინდა იქ ვიტყვი, სადაც აი მოძღვარს ნახო, მივალ ვიტყვი, ვთქვათ. მაგრამ აი რისთვის შენდება ეკლესიების? იმიტომ რომ ეზიარო, იმიტომ რომ ჩატარდეს ის მსახურება, რომელიც არ არის მცირეხნიანი, რომელიც არის საკმაოდ მოცულობითი და სიმბოლურად სამყაროს შექმნიდან შენს ზიარებამდე ყველა აი ამ ისტორიას გაგატარებს და მადლით შეგახებს ამას ყოველივეს და გაზიარებს. აი მხოლოდ ამიტომ შენდება ეკლესია.
Ertili Irma gvcers, mogesalamit, randomad dasashvebia rom veziar aghsarebis gareshe tu mrevli varo da gansakutrebuli tu araperi maqs satkmeli. Ара ეს მოძღვართან უნდა იყოს გარკვეული, თორე ხლა თუ ადამიანს მომაკვდინებელი ზიარებას უკრძალავს ადამიანს მხოლოდ მომაკვდინებელი ცოდვა. მომაკვდინებელი ცოდვა ეს არის კავშირის გაწყვეტა ღმერთთან. ეს არის ღმერთის ღალატი. თქვათ აი როგორც იუდას მოუვიდა, ან პეტრეს მოუვიდა, ან კიდე შეიძლება რაღაცა სხვა, აი ათასნაირი ცოდვით შეიძლება გაწყვეტო კავშირი ღმერთთან. პეტრე მოინანია, იუდამ არ მოინანია და თვითონ ახსარება, ეს არის ესე იგი მეორე ნათლობასაც კი უწოდებენ მას. ეს არის სულიერი ცხოვრების განახლება, სულის გაცოცხლება. იმიტომ რომ ცოდვა თუ კლავს სულს, ახსარება მას აცოცხლებს და აღადგენს. და ამიტომ ბუნებრივია რომ ახსარება აუცილებელია. მაგრამ თუ ადამიანი არ ჩადის მომაკვდინებელ და მძიმე ცოდვებს, რა თქმა უნდა, მას შეუძლია ეზიაროს. აი პავლე მოციქული ამბობს თუ შენი სინდისიო არ გქეჯნისო, მაშინ კადნიერი იყავიო ღმერთის წინაშეო. და ესე იგი, თუ შენ გრძნობ და იცი, რომ ვთქვათ, არასწორად მოიქეცი, ცუდად მოიქეცი, ან არამზადა ხარ, ან რაღაცა ცუდი ადამიანი ხარ, შენ ამას დაინახავ აუცილებლად, არ უნდა ეზიარო. იმიტომ რომ ეს არაფერს კარგს არ მოიტანს, კარგს არ მოიტანს. და რაც შეეხება ვთქვათ ზიარებას, მოძღვრის საშუალებით უნდა განსაზღვრო თუ მძიმე ცოდვები არ აქვს, შეგიძლია რომ მოემზადო და ეზიარო. აი უნებლიე ცოდვებს ან მსუბუქ ცოდვებს უძლურებიდან გამომდინარე ჩადენილს ზიარება მიუტევებს. ადამიანი როდესაც ეზიარება, სასულიერო პირი მოკლე ლოცვას ამბობს. თუ რატო ეზიარება ადამიანი? მისატევებელად ცოდვათა და ცხოვრებად საუკუნოდ. ესე იგი ცოდვათა მისატევებელად ეზიარები და საუკუნო სიცოცხლის მოსაპოვებლად, სიცოცხლის მოსაპოვებლად. აი ეს ორი მდგომარეობა აქვს. ამიტომ ბუნებრივია, რომ შეიძლება ადამიანი ეზიაროს ახსარების გარეშე, თუ მას მძიმე ცოდვები არ აქვს. კეთილი მამაო, მადლობას მოგახსენებ საინტერესო საუბრისთვის, სტუდიაში მობრძანებისთვის, ჩვენ ზოგადად მაყურებლებს კი შევახსენებ, რომ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლდათ დიდი ღომში მდებარე 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკას უპატაშვილი. გადაცემას დიაკონი გურამ გალობლიშვილი უძღვებოდა. დღევანდელი გადაცემის განმეორებით ნახვა შეგიძლიათ პარასკევს 13:30-ზე და სამშაბათს 10:30-ზე. ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნებაზე პირდაპირ ეთერში შევხვდებით ზუსტად საღამოს 7:00-ზე. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.